მოგესალმებით, მეგობრებო. კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტი აგრძელებს თავის მუშაობას. მოგეხსენებათ, რომ ივნისის თვე უკავშირდება მსოფლიო რელიგიებს და მათთან დაკავშირებული საკითხების განხილვას. ცხადია, ჩვენ ვერ მოახერხებთ ყველა თემის ამოწურვას ამ ერთიანი თქვათ პატარა ციკლის ფარგლებში, მაგრამ შევეცდებით, რომ ზოგიერთი საკითხები მოვნიშნოთ, ხო? თქვენ უკვე მოისმინეთ ლექციები იუდაიზმის შესახებ, ქრისტიანობის შესახებ, ჩვენ მოგაწვდით ჩვენს ჯგუფში ასევე სხვადასხვა დროს ქრისტიანობისა და იუდაიზმის შესახებ ჩვენ სივრცეში წაკითხულ ლექციებს და მოვედით უკვე მესამე მსოფლიო რელიგიასთან, ხო? ქრონოლოგიურად მივყევით ჩვენ ამ საკითხს ისლამთან. ისლამის შესახებაც ძალიან ბევრი ლექცია წაკითხული კავკასიურ სახლში, პროფესორი გიორგი ლობჟანიძის ავტორობით, მაგალითად პროფესორ ნანი გელოვანის ავტორობით, მაგალითად აი ამ ვიდეოს აღწერაში თქვენ ნახავთ, თქვათ, აი ამ ვიდეოებს, თქვენ თუ სხვა ვიდეოებს, სხვა ლექციებს თქვენ თუ დაინტერესდებით, თქვათ, ისლამის ძირითადი ცნებებით, ისლამის ძირითადი მიმართულებებით, ისლამში ქალის როლის საკითხით და მოკლედ რაც რამე ლექცია ყოფილა ისლამის შესახებ, ჩვენთან წაკითხული ამათ შემოგთავაზებთ, ხო? ასე რომ თქვენ თუ სხვა ასპექტები დაგაინტერესებთ ისლამისა, შეგიძლიათ აი იმ ლექციებს მიმართოთ და ის ლექციები გამოიყენოთ სახელმძღვანელოდ. დღეს კი ჩვენ აქცენტს დავსვამთ უკვე ისლამის უფრო პოლიტიკურ მხარესთან და ისლამის უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ მხარესთან. და ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან მოვიწვიეთ ჩვენ ბატონი გიორგი გობრომიძე. ბატონი გიორგი კავკასიური სახლისთვის უცნობი ადამიანი არ არის. მოკლედ გეტყვით მის შესახებ. იგი გახლავთ საერთაშორისო ურთიერთობებისა და უსაფრთხოების მკვლევარი. 2014 წლიდან ეწევა აკადემიურ საქმიანობას, არის ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის მოწვეული ლექტორი და ევროპის უნივერსიტეტის პროფესორი. ასევე ევროპის უნივერსიტეტთან არსებული გლობალიზაციის, სოციალური და ეკონომიკური პრობლემების კვლევის ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომელი. სხვადასხვა დროს მუშაობდა საქართველოს თავდაცვის სამინისტროში, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში, მოწვეული სპეციალისტის სტატუსით ჩართული იყო არაერთ პროექტში, მათ შორის საქართველოს უსაფრთხოებისა და განვითარების ცენტრის პროექტებში, საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის IRI-ის კვლევებში და ასევე ჩვენს კავკასიური სახლის არაერთ პროექტში. არის მრავალი პუბლიკაციის ავტორი ეროვნული და რეგიონალური უსაფრთხოების, ძალადობრივი ექსტრემიზმისა და რადიკალიზაციის, რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებისა და უმცირესობათა პრობლემების შესახებ. და დიდი მადლობა, ბატონო გიორგი, ჩვენთან რომ მოხვედით და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თემაზე, რომელსაც ასე უწოდეთ ჩვენ პირობითი სახელწოდება: ისლამი თანამედროვე კავკასიაში, ორი წერტილი, პოლიტიკა და უსაფრთხოება. დაახლოებით 1 საათი გვაქვს ჩვენ მსჯელობისთვის და მე დავიტოვებ უფლებას, ბატონო გიორგი, რომ თქვენ ხანდახან გაგაწყვეტინოთ ხოლმე და რამდენიმე დამასუსტებელი შეკითხვა დაგისვათ თქვენი მსჯელობის დროს. დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენ. პირიქით, მადლობა, რომ მომეცით შესაძლებლობა, რომ თქვენი აუდიტორიის წინაშე ჩემი მოკლე მოხსენებით წარსგე, იმიტომ რომ კავკასიური სახლი ყოველთვის იყო ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეულად საყვარელი ორგანიზაცია, გამომდინარე იქიდან, რომ ყოველთვის ქონდა მას აი შინაარსობრივათაც საინტერესო და სოციალურადაც აქტუალური პროექტები, რომელიც ვთვლი, რომ ძალიან ბევრ ამას ვთვლის უკეთესობისკენ ჩვენს ქვეყანაში და დასაფასებელია ეს ძალისხმევა. მითომეტ ეს ვარ დიდი გულშემატკივარი თქვენი სახალხო უნივერსიტეტის და ძალიან გამიხარდა, როდესაც მითხარით, რომ გსურდათ ჩემი მოხსენებით, რომ გამოსულიყავით თქვენი მსმენელების წინაშე. რაც შეეხება თემას, მართლაც ძალიან საინტერესოა, რადგანაც ისლამს კავკასიის რეგიონში აქვს ძალიან დიდი ისტორია. პრაქტიკულად მე-7 საუკუნიდან უკვე ჩნდება კავკასიის რეგიონში პირველი ისლამური საზოგადოება. შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ ისლამი კავკასიის რეგიონისთვის არის საკმაოდ ტრადიციული რელიგია, თუმცა რო არ ჩავღმავდე ისტორიაში ღრმად და მთლიანად რო არ მოვყვეთ ქრონოლოგიურად, ვიტყვით, რომ რამოდენიმე მნიშვნელოვანი ეტაპი შეიძლება გამოვყოთ კავკასიაში ისლამის განვითარებისა. ეს არის უპირველეს ყოვლისა სახალიფოს წარმოშობა, როდესაც შემოვიდა თვითონ ისლამი რეგიონში. მეორე, ეს არის უკვე მე-15, მე-16 საუკუნეები,
როცა პრაქტიკულად იწყება ისლამიზაციის მეორე ტალღა და საბოლოო ჯამში უკვე მე-18, მე-19 საუკუნეები და მე-20 საუკუნის პირველი ნახევარი, როდესაც შეიძლება ითქვას, რომ ისლამმა შეიძინა ის ფორმა კავკასიაში, რა ფორმაც მას აქვს და ვიტყოდი, რომ ეს არის საკმაოდ უნიკალური ფორმა, რადგანაც ჩვენ უნდა გავიაზროთ, რომ კავკასიის რეგიონში მას შემდეგ, რაც მოხდა რეგიონიდან ოსმალეთისა და ირანის იმპერიების განდევნა, რომლებიც იყვნენ ტრადიციულად მუსლიმური იმპერიები, პრაქტიკულად შემოდის რუსეთის იმპერია, რომელმაც შემოგთავაზა რაღაც განსხვავებული ადმინისტრაციულ-ტერიტორიული მოწყობა მუსლიმი თემის, თვითონ როგორც ჩრდილოეთ, ისე სამხრეთ კავკასიაში და დღეს როგორც სამწუხაროდაც არ უნდა ჟღერდეს, შეიძლება ითქვას, რომ აი საქართველოში მაგალითად ძალიან შორს არ წავსულვართ ამ ტრადიციიდან, ანუ გულისხმობ სახელმწიფოს დამოკიდებულებას უშუალოდ მუსლიმი თემის მიმართ და პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ იმეორებს იგივეს ჩვენი სახელმწიფოს მიდგომები, რაც არსებობდა რუსეთის იმპერიაში ეკატერინე მეორეს დროს. აი მაგალითად, შესაბამისად, ეს თავისთავად ცხადია ახდენს ასახვას რელიგიის განვითარებაზე, მის დინამიკაზე, მის სიახლოვეზე კანონიკურ საწყისებთან, რადგანაც თვითონ რუსეთის იმპერიაც იყო ძირითადად მაინც ქრისტიანული სამყაროს ნაწილი, ისევე როგორც დღეს არის საქართველოს ქრისტიანული სამყაროს ნაწილი, ხოლო საბჭოთა კავშირი საერთოდ იყო ათეისტური წარმონაქმნი, რომელსაც ჰქონდა რკინის ფარდა ჩამოფარებული. შესაბამისად, აი ამ კონკრეტულმა ისტორიულმა გარემოებებმა განაპირობა კავკასიის რეგიონში ისლამის მოწყვეტა თავის კანონიკურ საწყისებთან, შეიძლება ასე ვთქვათ, და უფრო მეტად მან შეიძინა ერთგვარი ფოლკლორიზებული ფორმაც, აი განსაკუთრებით ჩრდილოეთ კავკასიის ტრადიციულ მიმდინარეობებში შეიძლება ვისაუბროთ აღნიშნულ პრობლემაზე. მაგრამ რაც ყველაზე საინტერესოა, უკვე აი საბჭოთა კავშირის კოლაფსის შემდეგ იწყება ისლამის რეკანონიზაციის ერთგვარი პერიოდი და მთლიანობაში ისლამი ბრუნდება არა მხოლოდ კულტურულ და სოციალურ დღესწესრიგში, არამედ ასევე პოლიტიკურ დღესწესრიგშიც, იმიტომ რომ განსაკუთრებით, როცა ვსაუბრობ კავკასიის რეგიონზე, გამოვყოფ აქ აზერბაიჯანს და გამოვყოფ ირანისა და თურქეთის ფაქტორს, რადგანაც გარკვეულწილად ამ რელიგიას გააჩნია ალბათ ყველა სხვა მსოფლიო რელიგიაზე უფრო მეტად გამოხატული პოლიტიკური განზომილებაც, იმიტომ რომ ისლამის სუნიტური მიმდინარეობა, რომელზეც მინდა ვისაუბრო პირველ ნაწილში, მეორე ნაწილში შევეხები შიიტურ მიმდინარეობას უკვე, ისლამის სუნიტური მიმდინარეობა, რომელიც კავკასიის რეგიონში წარმოდგენილია ძირითადად ჰანაფიტური და შაფიიტური მასაბების სახით, განსაკუთრებით საქართველოში გულისხმობ, იმიტომ რომ აქ იგულისხმება ერთი მხრივ თურქეთის ჰანაფიტური მასაბის გავლენა, მეორე მხრივ კი ცენტრალური აზიისთვის დამახასიათებელი შაფიიტური რელიგიურ სამართლებრივი სკოლის გავლენა. გარკვეულწილად, ისევე როგორც დანარჩენი, ვთქვათ, ორი რელიგიურ სამართლებრივი სკოლაც იძლევა გარკვეულ პასუხებს პოლიტიკური ხასიათის კითხვებზეც, ხომ, როგორიც არის მაგალითად იდეალური სახელმწიფო, სახელმწიფოს ფულად საკრედიტო სისტემა, სახელმწიფოს წყობა, პოლიტიკური რეჟიმი და ასე შემდეგ. და შესაბამისად ძალიან რთულია ჩვენ ვისაუბროთ ისლამზე პოლიტიკური განზომილების მიღმა. დღეს მაგალითად აი დასავლურ საზოგადოებაში სულ არის კამათი ამასთან დაკავშირებით, თუ რამდენად თავსებადია ზოგადად ისლამი დემოკრატიულ სახელმწიფოსთან და დემოკრატიასთან, რამდენად თავსებადია ისლამი იგივე ლიბერალური დემოკრატიისთვის დამახასიათებელ ღირებულებებთან, თავისუფლებებთან და უფლებებთან ადამიანების. და ზოგადად მგონია, რომ ამგვარად საკითხის დასმა არ არის სწორი, იმიტომ რომ ნებისმიერი ტრადიციული რელიგია, რომელსაც გააჩნია რამოდენიმე ათასწლოვანი ისტორია, ყოველთვის არის უფრო მეტად კონსერვატიული, ყოველთვის არის უფრო მეტად ჩაკეტილი, ისევე როგორც ეკონომიკის მიმართ უფრო მეტად რეპრესიულია, ვიდრე მაგალითად თანამედროვე შეხედულებები იქნებოდა. და სწორედ ეს განასხვავებს ხომ რელიგიას იგივე იდეოლოგიისგანაც, იმიტომ რომ რელიგია არ არის იდეოლოგიის მსგავსად სტრუქტურირებული მსოფლმხედველობა, თუმცა ისლამში შედარებით მაღალია სტრუქტურიზაციის ხარისხი. და ჩემთვის მაგალითად, როგორც მიმართულების კვლევართვის, საინტერესოა ის ფენომენი, რომ სწორედ ისლამის გამო ტრადიციული იდეოლოგიებიც ისლამურ სამყაროში, მუსლიმურ ქვეყნებში, როგორიც არის არაბული სამყარო, როგორიც არის ცენტრალური აზია, როგორიც არის ჩრდილოეთ აფრიკის რეგიონი, ტრადიციულად არ მუშაობს. აი სოციალიზმი მაგალითად ცოტა განსხვავებულია ისლამურ სამყაროში, ისევე როგორც ლიბერალური მიდგომები, და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მაინც გადის აი ამ რელიგიურ სამართლებრივი სკოლების პრიზმას და შესაბამისად ვერ ვიმსჯელებთ ტრადიციულად მის პოლიტიკურ განზომილებაზე. თუმცა აქ თავარი გამოწვევა მაინც იქნება იმით, რომ გარკვეულწილად რეკანონიზაციის პროცესის უკან იდგა პოლიტიკური დღესწესრიგი დიდი რეგიონული აქტორების. ეს იყო პირველ რიგში თურქეთი, მეორე რიგში ეს არის ირანი
და თავისთავად ცხადი არაბული სამყაროც, რომლისთვისაც რკინის ფარდის ჩამოშლა გადაიქცა ერთგვარ არამხოლოდ მისიონერული საქმიანობის გაშლის რაღაც არეალად და ასპარეზად, არამედ ერთგვარ შესაძლებლობადაც მოახდინოს საკუთარი პოლიტიკური დღისწესრიგის დამკვიდრება და განმტკიცება ამ რეგიონში. ექსპორტი. კი, ღირებულებათა ექსპორტი, ჩვეულებრივად, იმიტომ რომ როდესაც ვსაუბრობთ რბილ ძალაზე, თავისთავად ცხადია, რბილი ძალა ასევე მოიცავს რელიგიურ კომპონენტებსაც. ეს არის, არა, მშობლებო, ევროპული ცივილიზაციის წარმომადგენლების რბილი ძალა, მაგალითად, ევროპას უყურებთ როგორც ქრისტიანული ცივილიზაციის ერთგვარ აკვანს, ან იქნება ეს მაგალითად იგივე ისლამური სახელმწიფოების, მუსლიმური სახელმწიფოების რბილი ძალა და ღირებულებათა ექსპორტი უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ რბილი ძალის თავარი ამოსავალი რაში მდგომარეობს? ხომ მდგომარეობს იმაში, რომ გახადოს კონკრეტული პოლიტიკური სივრცე სასურველად სამიზნე აუდიტორიისთვის, ანუ იქაური ცხოვრების წესი გახადოს მისაბაძი, საინტერესო და სასურველი კონკრეტული აუდიტორიისთვის. შესაბამისად, აი ეს პროცესი, როგორც ასეთი, მიმდინარეობდა საკმაოდ მრავალფეროვნად და სამწუხაროდ ამავე პროცესში არამხოლოდ ტრადიციული მიმართულებები დაუბრუნდა რეგიონს, დაუბრუნდა ასევე ფუნდამენტალისტური მიმართულებებიც, იმიტომ რომ პრაქტიკულად ახლო აღმოსავლეთში შეიძლება ითქვას, რომ ფუნდამენტალიზმის პრობლემა განსაკუთრებით მე-20 საუკუნის მეორე ნახევრიდან არის საკმაოდ აქტუალური და როდესაც საუბრობთ აი ისლამზეც, ხო დღეს ახლა რიგით მსმენელს ალბათ პირველი რაც თავში მოსდის, როცა გაიგებს ისლამს, ისლამური რადიკალიზაცია, ისლამური ტერორიზმი, ისლამური ფუნდამენტალიზმი და აქ არის ერთი დიდი შეცდომა, რომ არ არსებობს ისლამური რადიკალიზმი, არსებობს რადიკალური მოძრაობების ისლამიზაციის ტენდენცია, რაც დაიწყო მაგალითად 1948 წლიდან, მას შემდეგ რაც ისრაელის სახელმწიფო იქმნება ახლო აღმოსავლეთში, პალესტინელები ვერ ახერხებენ წარმატების მიღწევას ამ შემთხვევაში და პალესტინური ნაციონალისტური ბრძოლის ერთ-ერთ ელემენტად ყალიბდება ბრძოლა იერუსალიმისთვის, როგორც წმინდა ადგილისათვის, რადგანაც ისლამში იერუსალიმი სხვათა შორის არის პირველი ყიბლა, ანუ ადგილი, საიტაც მუსლიმები იხედებოდნენ ლოცვისკენ. დღეს ყველა იხედება მექასკენ სახით, მანამდე იხედებოდნენ მედინასკენ, თავდაპირველად იერუსალიმისკენ, რადგანაც იერუსალიმი იგივე არაბულად ალ-კუდს იყო ქალაქი, საიდანაც ზეცა დამაღლდა წინასწარმეტყველი მუჰამედი და რა თქმა უნდა ისლამური იდენტობისთვის, ისევე როგორც იუდაისტური იდენტობისთვის, აქ უდიდესი მნიშვნელობა და ქრისტიანული იდენტობისთვისაც იერუსალიმს, როგორც წმინდა ქალაქს და პრაქტიკულად იერუსალიმის ფაქტორი იწყება პალესტინური ნაციონალიზმის საკრალიზაცია, შეიძლება ასე ითქვას, და დესეკულარიზაცია თავიდან ბოლომდე, რადგანაც პოლიტიკურ და ნაციონალურ ბრძოლის დღისწესრიგში დაბრუნდა რელიგია და რა თქმა უნდა ეს იქნა ატაცებული უკვე ცალკეული ორგანიზაციების მხრიდან ახლო აღმოსავლეთში, რომლებიც მრავლად ჩდებიან მას შემდეგ, რაც დეკოლონიზაციის პროცესის ერთი მხრივ, მერე კი საბჭოთა კავშირის კოლაფსის შემდეგ იქმნება დიდი ესეთი უსაფრთხოების ვაკუუმი და შესაბამისად მოერგო რადიკალურ დღისწესრიგს ცალკეული, ასე ვთქვათ, ისლამისტური არგუმენტები, რომელიც გამომდინარეობს ფუნდამენტალისტური ხშირად არაკანონიკური სწავლებიდან. ანუ, როდესაც ჩვენ საუბრობთ რისკებსა და საფრთხეებზე, ალბათ პირველ რიგში უნდა შევეხოთ სწორედ რელიგიის რადიკალიზაციის პრობლემას და არა მხოლოდ, მოდი ასე ვთქვათ, ისლამისტვის, არამედ ქრისტიანობისთვისაც და ნებისმიერი სხვა რელიგიისთვისაც მუშაობს შემდეგი ძირითადი რადიკალიზატორები. ხო, ეს არის პირველი თეოლოგიური ფაქტორი რადიკალიზაციის, იმიტომ რომ ეგმისთვის, რომ ადამიანი გახდეს რადიკალი, უნდა იყოს იდეა, რომელიც მოუწოდებს მას ასეთად გადაქცევისკენ. შესაბამისად, თეოლოგიური ფაქტორები განსაკუთრებით სუნიტურ ისლამში არის ძალიან საინტერესო. რატომ? იმიტომ რომ სუნიტური ისლამი უფრო მრავალფეროვანია, უფრო ჰორიზონტალურია იერარქიული თვალსაზრისით, უფრო მეტი სივრცეა ინტერპრეტაციისთვის, იმიტომ რომ გარდა 4 ძირითადი რელიგიურ სამართლებრივი სკოლისა არის 300-ზე მეტი განსხვავებული მიმდინარეობა შიგნით და იქ ყოველთვის მოიძებნებიან კლერიკები, რომლებიც რაღაცა სასწაულ შეთავაზებენ ხალხს. აი მაგალითად დავიღოთ ერთ-ერთი ესეთი ცნობილი პრობლემა, რომელიც ყველა, ასე ვთქვათ, ისლამით მოტივირებული ტერორისტული ორგანიზაციისთვის არის საერთო, არის ბრძოლა რაღაცა ესეთი მასობრივი ყველაფერთან, რაც არ არის ისლამში. არადეს ყველაფერი გამოდის ძალიან მარტივი პოსტულატიდან, რომ ისლამი არის სიკეთე და წყალობა ყველასთვის. აი ამაზე საუბრობს ყურანი, ხომ? ანუ კონტექსტუალური გააზრებით, როდესაც ჩვენ ამას ვხედავთ კონტექსში, ნიშნავს იმას, რომ ისლამი ეს არის აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, პოზიტიური დატვირთვის მატარებელი მოვლენა ყველა ადამიანისთვის, როგორც მუსლიმისთვის, ისე არამუსლიმისთვის და თვითონ მუსლიმი ადამიანი არის სიკეთის მსურველი ყველასთვის. რაც აბსოლუტურად ნორმალურია, იმიტომ რომ ყველა რელიგიაში ადამიანი უნდა იყოს სიკეთის მქმნელი და უნდა უახლოვდებოდეს ღმერთს, მაგრამ
როგორ ხდება ახლა ტექსტუალური გააზრებით, რომელიც მარტო გვთავაზობს რაღაც ესეთი უხეშ ჰერმენევტიკულ მიდგომას და პრაქტიკულად გამორიცხავს კულტურის დესაკრალიზაციას, იქ კულტურა ყოველთვის არის საკრალური, იქ არის რელიგიის ნაწილი და რაც არ არის რელიგიით გამართლებული, ყველაფერი სხვა არის კერპტაყვანისმცემლობა. ანუ თუ ისლამი არის სიკეთე და წყალობა, ესე იგი რაც ისლამი არ არის, ის გამოდის ბოროტება. და შესაბამისად მოდის მეორე ძალიან საინტერესო კომპონენტი უკვე, რომელიც ალბათ ყველა თქვენს მენელს გაუგია არაერთხელ მედიიდან, ეს არის ჯიჰადის მომენტი, რელიგიური ომის მომენტი. ჯიჰადი ზოგადად ისლამში ნიშნავს ბრძოლას ბოროტებასთან. და ახლა ნახოთ რადიკალური აღმით. თუ ყველაფერი რაც ისლამი არ არის ბოროტება, ესე იგი ჯიჰადი ბოროტებასთან ბრძოლა არის, ბრძოლა ყველაფერთან რაც არ არის ისლამი. მაგრამ კანონიკური განმარტებით და კონტექსტუალური განმარტებით რას ნიშნავს რელიგიაში ბრძოლა ბოროტებასთან? ხო, ეს ნიშნავს ბოროტების ნებისმიერი გამოვლინების დათრგუნვას და ყველაზე დიდი ფორმა ჯიჰადისა, ყველაზე ესეთი მოწამეობრივი ფორმა ჯიჰადისა არის ჯიჰადუ ნაფსი, როგორც ამბობენ, ანუ ჯიჰადი საკუთარი პიროვნების წინააღმდეგ, ანუ საკუთარ თავში გამეფებულ ბოროტებაზე გამარჯვება, ანუ კონტექსტუალურად ეს არის ის, რასაც ყველა რელიგია გვასწავლის, ანუ ბოროტების დათრგუნვა სიკეთით. და არა ბოროტების დათრგუნვა განადგურებით, არა ბოროტების დათრგუნვა ძალადობით. თუმცა აი ამ რადიკალურ სწავლებებში ძირითადად ჩვენ ხედავთ სწორედ ამგვარ ინტერპრეტაციას და მეტიც შეიძლება ვთქვათ, რომ ამის იქითაც წავიდნენ ცალკეული რადიკალი კლერიკები. მაგალითად გავიხსენებდი ჰესბოლას ლიდერს, ეს უკვე შიიტური ისლამის მიმდევარი გახლავთ, ჰასან ნასრალას პასუხს კითხვაზე, თუ რატომ ხოცავს ჰესბოლა ებრაელ ბავშვებს, რადგანაც ყურანის სწავლების თანახმად ის ვინც კლავს უდანაშაულოს, ის კლავს მთელ მსოფლიოს, ხოლო ვინც იხსნის უდანაშაულოს, ის იხსნის მთელ მსოფლიოს. და ჰესბოლას პასუხი იყო მარტივი ამაზე, ჰესბოლას ლიდერის პასუხი, რომ ცით რაშია საქმე, ებრაელები მსახურობენ ისრაელის არმიაში, ისრაელის არმია ახორციელებს სიონისტურ ოკუპაციას, ანუ შადის დანაშაულს, და თუ ჩვენ ბავშვებს დავხოცავთ, მაშინ გამოდის რა, რომ ჩვენ პრევენციას ვახდენთ მათ მიერ ჩადენილი დანაშაულის. აი ამგვარ გროტესკულ ფორმასაც იღებს ზოგჯერ აი ესეთი პირდაპირი ტექსტუალური განმარტება. გროტესკის არის თქმის იმდენად, ხო, იმე ფორმებია, ხო. არ ვიცი ხო ამას რა შეიძლება დაერქვას, რომ აი ესეთი მომენტი იქნება, რომ აი ყველანაირად მახინჯდება ის, რაც არის მაგალითად კანონიკური სწავლება. შესაბამისად, ჩემთვის აქედან გამომდინარე მიუღებელია თქვა, რომ ისლამი არის რადიკალიზმის რელიგია, იმიტომ რომ ისლამი გამოყენებულია დამახინჯებულად იმისთვის, რომ შეიქმნას ძალადობრივი დღის წესრიგი. ისევე როგორც თავის დროზე ინკვიზიცია იყენებდა ქრისტიანობას, შეიძლება ასე ვთქვა. ისევე როგორც ჰერაკლე კეისარი 628 წელს ქრისტიანობის დაცვის მოტივით თბილისს გადაწვავს. ხო, ანუ ხშირია შემთხვევები რელიგიით ამგვარი მანიპულაციისა და როდესაც საუბრობთ რისკებზე, ჩვენ სწორედ უნდა შევხედოთ აი ამ პრიზმაში, რომ ფუნდამენტალური სწავლებები, როგორც ასეთი, როგორც ისლამში, ისე ქრისტიანობაში, ქმნიან საკმაოდ სერიოზულ რისკებს, განსაკუთრებით როცა საქმე ეხება ისე ტურბულენტურ რეგიონს, როგორიც არის კავკასია. და აქ არის ძალიან საინტერესო ერთი ტენდენცია, როგორ იყენებდა თვითონ კავკასიაში მოქმედი დიდი ძალები რადიკალურ ისლამს, როგორც თავისი პოლიტიკური დღისწესრიგის იმპლემენტაციის ფაქტორს. და სწორედ აი რადიკალური ისლამის წახალისებაში ვხედავ მე მაგალითად რუსეთის წარმატების საიდუმლოს ჩეჩნეთის პრობლემის ბრჭყალებში მოგვარებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თავდაპირველი პროექტი იჩქერიული სახელმწიფოსი 94 წელს რაც იყო, ის შემხებლობაშიც კი არ შეიძლება მოსულიყო იმასთან, რასაც შემდგომში აკეთებდა შამილ ბასაევი, რუსლან გილაევი, სალმან რადუევი და ასე შემდეგ, ხო, საველე მეტაურები ცნობილი. მაგრამ რა ხდება, რომ მას შემდეგ აკადემიური განათლებული სამხედრო სკოლა გამოვლილი სეკულარული ლიდერები ყავდა ჩეჩნურ ეროვნულ გამანთავისუფლებელ მოძრაობას, სანამ რუსეთი ჩაერეოდა და მერე გადავიდა, სანამ რუსეთი ჩაერეოდა. და ეს ხუთწლიანი მარცხის პერიოდი, როდესაც იყო პრაქტიკულად ჩეჩნეთი ბლოკირებული ყველა მხრიდან, არ იყო ბლოკირებული ერთადერთი მხრიდან, ახლო აღმოსავლეთიდან. ახლა აქ ძალიან საინტერესოა ის, რომ რუსულ სპეცსამსახურს თვითონ შემთხვევით გამოეპარა ესეთი მოძრაობა ამ ყველაფრის. და მეტიც, ხომ პრაქტიკულად ჯერ კიდევ აფხაზეთში საბრძოლო ნათლობა მიღებული საველე მეთაურები მოგვევლინდნენ ჩეჩნური ეგრეთ წოდებული ჯიჰადის ავანგარდში და გავიხსენოთ, როგორ იწყება ყველაფერი, ხომ? ანუ პრაქტიკულად იქნება
ჯამაათი, რომლის ლიდერებიც შედიან მერე დაღესტანში და ეს ხდება კაზუს ბელი რუსეთისთვის 1999 წელს, რომ მათ განახორციელონ ის სისხლისმღვრელი კამპანია, რაც პრაქტიკულად მოაწყე ჩრდილოეთ კავკასიაში და რის შემდეგაც შეიძლება ითქვას, რომ ეს რეგიონი ვეღარასოდეს გაიმართა წელში და ვეღარ ეღირსა იმ თავისუფლებას, რაც უნდა ქონოდა და რა რეგიონი და ეს მოვლენები მთლიანად გამოყენებული იქნა პრეზიდენტ პუტინის წინასაარჩევნო კამპანიაში. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ამბავი და მარტო რეგიონი რუსეთი მსოფლიო მგონი ფეხზე აღარ წამოდგა იმის შემდეგ. და აი ეს იყო ძალიან საინტერესო მომენტი, რომ აი პრაქტიკულად არავინ აღარ გააკრიტიკა, რატომ? იმიტომ რომ რადიკალიზმს ებრძოდა და მეტიც აი რო შევხედოთ როგორ ვითარ პარტნიორები ყავდა თელი დასავლეთი მხარს უჭერდა ამ რადიკალიზმთან ბრძოლაში. და თან როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი, ხო, როდესაც იქნება იგივე ეს წარმონაქმნი ისლამისტური იქ, ხო, ანუ აბუ მუსა ალ-ზარქავი იყო თუ სწორად მახსოვს ერთ-ერთი ლიდერი, რომელიც პირადად ჩადის დაღესტნის ჯამაათის დასაარსებლად და ანუ ალ-ქაიდას ერთ-ერთი ლიდერი შეეპარა რუსეთს დაღესტანში, რეგიონში, რომელიც განსაკუთრებული ჯამაათის დასაარსებლად თან. ეს შემთხვევით, ხო, ანუ ჩვენ ხედავთ როგორ ხდებოდა ამის წახალისება იმისთვის, რომ მი შეექმნათ საფრთხე, რომელსაც შემდგომ თვითონვე გაანადგურებდნენ. და გარკვეულწილად ამას შექმნა კიდევაზე განსაზღვრა ჩრდილოეთ კავკასიის თანამედროვე უსაფრთხოების გარემოც, იმიტომ რომ პრაქტიკულად აი ესე წინააღმდეგობის ეროვნული მოძრაობა, რომელიც გადაიზარდა თავიდან ესეთ ჯიჰადისტურ მოძრაობაში, ყოველ შემთხვევაში ხელი შეუწყეს, რომ ასეთი გამხდარიყო ის, იმიტომ რომ ერთია, როდესაც გიწევს ბრძოლა ერთთან, ვინც ცდილობს თვითგამორკვევას და მეორეა, როდესაც კი პირისპირდება ირაციონალური იდეოლოგია, რაღაცა ჯიჰადისტური ნარატივებით, ბევრად ადვილია მის წინააღმდეგ მოქმედება, ნაკლები ადამიანი გთხოვს პასუხს. და ამან ასევე იქონია გავლენა საქართველოსაც, იმიტომ რომ ეს პირველი სერიოზული ტალღა ჩეჩენი დევნილების, როცა შემოდის პანკისის ხეობაში, ამის მერე გადაიქცა ეს პანკისი როგორც ასეთი რაღაც ყბადაღებულ თემად, არა და ნუ ეს იყო ჩვეულებრივი სტანდარტული პრობლემების ნაკრები. მოდი პირველად რომ შევხედოთ, რაც ახლავს დევნილთა ნაკადის შესვლას ერთი ქვეყნიდან მეორეში, სადაც ასევე არიან დევნილებში შეთქვეფილი კომბატანტებიც და ამას მოყარა ახო საბოლოო ჯამში, არანაირ რომ პანკისი გადაიქცა ტერორიზმის ბუდე და პანკისი თავის დროზე გადაიქცა ორგანიზებული დანაშაულის ცენტრად, მათ შორის ქართველი კრიმინალების ხელშეწყობითაც, იმიტომ რომ ძალიან კარგად დაეწყო ეს კრიმინალური სქემებიც და საბოლოო ჯამში ამის შემდეგ უკვე პანკისის ხეობაზე ხვდებით ჩვენ აი ესეთი რაღაცა მითების ნაწილი და სწორედ ახლა უსაფრთხოების კონტექსტში არ შეიძლება ამასაც არ შევეხოთ. ხდებით რაღაც ესეთი სერიოზული მითების ნაწილი და დღესაც როცა საუბარი მიდის ხოლმე პანკისის ხეობაზე, ზოგიერთ წარმოუდგება ეს ხეობა როგორც რაღაც ავღანეთის მსგავსი სივრცე, ხო, მაგრამ და სიგამდვილეში მსგავსი არაფერი არ არის და მეტიც პრობლემა იმაშია, რომ აი ამ ხმაურმა, რომელიც აწყდა და თეოლოგიური ფაქტორი და გადავიდეთ უკვე უნდა მეორე ფაქტორზე რადიკალიზაციის, ეკონომიკური და სოციალური ფაქტორი და ასევე საინფორმაციო ფაქტორი. აი ამ საინფორმაციო ფაქტორებმა, რომელიც აღდგა ეკონომიკურად ასიმეტრიულ რეგიონს, წარმოშვა გაუცხოვების პრეცედენტი, როგორც ასეთი და გაუცხოვების პრეცედენტი როგორც წესი, აი გარესაუბრობს ძალიან საინტერესო თავისი სოციალური იდენტობის კრიზისის და სოციალური ფრუსტრაციის თეორიებში ამაზე, რომ იწვევს გარკვეულწილად ჩაკეტილობას საზოგადოების ნაწილების ერთმანეთისგან გახლეჩას და ამ შემთხვევაში ორივე საზოგადოება იხარშება თავის წვენში, როგორც ასეთი და შესაბამისად ერთმანეთის მიმართ უყალიბდება ერთგვარი ანტაგონისტური პარალელური საზოგადოებები იქმნება, ხო? აა ერთგვარი ანტაგონისტური დამოკიდებულებები და ეხლა ის საუბრობდა ძირითადად საფრანგეთის მაგალითზე და პრინციპში ძალიან საინტერესოა ამ კუთხით საფრანგეთის მაგალითიც, იმიტომ რომ აი ამ გაუცხოვებამ იქ წარმოშვა ერთგვარი მუსლიმური გეტო კულტურა, ხო, რომელიც აიყო ესე ჩაკეტილი და რა თქმა უნდა, როდესაც გრძნობ რომ მიუღებელი ხარ საზოგადოების დომინანტი ჯგუფისთვის, ცდილობ იყო შენიანებთან, ჩაიკეტო უფრო მეტად სიღრმეში და რა თქმა უნდა, უფრო მეტად უბრუნდები იმ პირველ საწყისებს, რაც არის შენი ეთნიკური იდენტობა, შენი რელიგიური იდენტობა და ამ დროს, როდესაც ხედავ რომ სოციალურადაც არ გაქვს პერსპექტივა იმისი, რომ შენ იყო ამ საზოგადოების ნორმალური წევრად მიღებული და მაშინ უკვე ჩდება პროტესტი საკუთარი სახელმწიფოს მიმართ და საფრანგეთში თუ დავაკვირდებით ისევე როგორც ბელგიაში, კი შეიძლება თქვა რომ საშუალო სტატისტიკური ბელგიელი ღარიბიც კი ცხოვრობს უკეთ ვიდრე ქართველი, მაგრამ ნუ ბელგიური საზომებით ან ფრანგული საზომებით ისინი ცხოვრობენ უფრო ცუდად ვიდრე სხვა ფრანგები, ხო, შესაბამისად აი ამ ნაწილშია საინტერესო, რომ პრაქტიკულად არც ერთი ტერაქტი, მათ შორის შარლი ებდოს ტერაქტი, მათ შორის სხვა ტერაქტები არ მოაწყეს სირიიდან, ავღანეთიდან, ერაყიდან დაბადებულმა გაზრდილმა დაბადებით მოქალაქეებმა მოაწყეს, ემიგრანტების მეორე, მესამე, მეოთხე თაობის წარმომადგენლებმა. რატომ? იმიტომ რომ პირველი თაობა ყოველთვის არის მადლიერი, თუნდაც იმ შევიწროვების პირობებშიც რაც აქვთ.
რადგანაც ეს უკეთესია ვიდრე იქიდან საიდანაც ამოვიდნენ, იმას ჯობია ყოველთვის. ხო და უკვე შემდეგ თაობას უშვება კითხვები, ისინი ვეღარ ხედავენ პერსპექტივას და არადა მათაც იგივე პასპორტი აქვთ ხელში, რაც დანარჩენს და ასე დროს რაღაცა ხდება მათ ცნობიერებაში, ისეთი რაც აიძულებს რომ საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ, საკუთარი საზოგადოების წინააღმდეგ ასე მოიქცნენ და რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანები უფრო ადვილად ექცევიან რადიკალი კლერიკების გავლენის ქვეშაც, ტერორისტული ორგანიზაციების გავლენის ქვეშაც. აი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, როცა პანკისებს საუბრობთ, ალბათ არ შეიძლება არ შევეხოთ, იყო ისლამური სახელმწიფოს აღზევება სირიაში და მერე საქართველოდან რამოდენიმე ათეული ადამიანის გასვლა. დასავლეთიდან გავიდა რამოდენიმე ათასი ადამიანი და ამიტომ იქცა ისლამური სახელმწიფო ესეთ რაღაცა მოვლენად, რომ აიმე დედა ეს რა მოხდა. არა და თავის დროზე მოდი შეხედოთ, ტალიბანმა ბევრად მეტი ემიგრანტი მებრძოლის მობილიზება შეძლო და ტერიტორიის კონტროლს რაც შეეხება კოლუმბიის რევოლუციური შეიარაღებული ძალები არათუ სირიისა და ლიბიის, ლიბანისა და ერაყის ტერიტორიების, არამედ საფრანგეთზე დიდი ტერიტორიის გაკონტროლებას ახერხებდა თავის დროზე. და ანუ ახალი არაფერი მომხდარა, ახალი მოხდა ის, რომ დასავლეთ შეეხო ეს და უკვე ევროპას მომეტებული მგრძნობელობა აღმოაჩნდა საკითხის მიმართ. და რატომ მოხდა ეს? ხომ აი ეს იყო ძალიან საინტერესო. სწორედ მოხდა იმიტომ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი აღმოჩნდა იქ იმედგაცრუებული იმ დღის წესრიგით, რომელსაც თავაზობდა ევროპული საზოგადოება და ჩვენ უყურებდით კიდევაც ამ პერიოდში პრაქტიკულად იყო ერთი მხრივ ეს მემარჯვენე პოპულისტური მოძრაობების გაძლიერება, მეორე მხრივ იყო ისლამისტური ჯგუფების გაძლიერება, პრაქტიკულად მივიღეთ თავდასხმების სერიები მაშინ ევროპაში, სხვათა შორის შეცვალეს მაშინ ტერორისტებმა ტაქტიკა და დაქირავებული მანქანებით რო ცდილობდნენ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში რაღაცეებს ტრაილერებით რო შევარდნენ ნიცის სანაპიროზე და ასე შემდეგ, ხო? კი ბატონო, ხო და ამავდროულად საქართველოსდანაც იყო ეს ტენდენცია, რომ შევხედოთ. ხო, ეხლა საქართველოში შეიძლება ითქვას, რომ ისლამი არ წარმოადგენს უსაფრთხოების კუთხით ისეთი ტიპის გამოწვევას, რაც იყო მაგალითად საფრანგეთისთვის, იმიტომ რომ საფრანგეთს თავისი პოლიტიკური შეცდომების კასკადიცა აქვს დაშვებული მუსლიმების წინააღმდეგ, შეიძლება ასე ვთქვათ, და საფრანგეთი განსხვავებულ მოცემულობაშია, იმიტომ რომ ის მუსლიმური სამყაროს სერიოზული ნაწილისთვის იყო კოლონიალური ძალა. საქართველო არ ყოფილა კოლონიალური ძალა ისტორიაში არასოდეს, შესაბამისად ჩვენი მუსლიმი თემი განსხვავებულია და კი ჩვენ გვქონდა პრობლემა იმის, რომ გადიოდნენ ადამიანები, მაგრამ იგივე პანკისის ხეობაზე საუბრისას ესეც არ შემიძლია რა აღნიშნო, რომ ერთეული შემთხვევების გარდა საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ მუქარას ადგილი არ ქონია. როგორც ასეთი, მაშინ როდესაც სხვა ქვეყნების შემთხვევაში ხდებოდა მათივე სამშობლოს წინააღმდეგ მუქარები, ნუ ჩვენთანაც იყო ერთეული ესეთი შემთხვევები, მაგრამ ასე მასობრივად როგორც სხვაგან ეს არ ხდებოდა და ამასაც აქვს თავისი ახსნა. და პირველი რაც ძალიან საინტერესო იყო, როდესაც დავინტერესდით აი ამ საკითხის კვლევით, ნუ სხვადასხვა ვარიანტები არსებობდა ესეთ ინფორმაციის, რომ ნუ გადიან ფულის გამო, მაგრამ აშკარად ფინანსები არ იყო პირველ ხარისხოვანი, რაც ნახეთ, თუნდაც ელემენტარულად სირიაში წასული ადამიანების სახლები რაღაც არ ჯობდნენ სირიაში წაუსვლელი ადამიანების სახლებს, ანუ იქ სოციალური მდგომარეობა მაინდამაინც არ იყო ესე განსხვავებული, უფრო მეტად უკეთესად ის ხალხი ცხოვრობდა, ვისაც ევროპაში ან რუსეთში ყავდა ნათესავები და იქიდან ფულს უგზავნიდა ჩვეულებრივად. ანუ ეს არ ყოფილა. მეორე იყო საუბარი იმაზე, რომ აი ფინანსების გარდა არის რაღაცა ესეთი Facebook-ით რეკრუტირება ტერორისტების. ნუ აი როცა ამაზე საუბრობთ, უნდა გავითვალისწინოთ, რომ ესე სოციალურ ქსელში, მითუმეტეს Facebook-ში, ესე არავინ არავის არ იბირებს, იმიტომ რომ არავის არა გარანტია იქ მართლა დახვდება თავისი სამიზნე თუ დახვდება ანტიტერორისტული ცენტრის თანამშრომელი, ხო, ამ Facebook პროფილის უკან. ამის გარდა კიდევ იყო ერთი საინტერესო მომენტი, როცა საუბრობდნენ, რომ აი აქ არის რადიკალური რელიგიური სწავლება და ეს იყო საინტერესო ჩვენთვის, რომ რა სწავლებაზეა საუბარი და მეორე ნაციონალისტური დღის წესრიგი. და სხვათა შორის პირველი message box-ი ისლამური სახელმწიფოსი საქართველოსთან მიმართებაში იყო არა იმდენად რელიგიური, რამდენადაც ეს იყო ნაციონალისტური. ანუ საუბარი შეეხებოდა იმას, რომ სირიაში მიდის რევოლუციური ბრძოლა ასადის რეჟიმის წინააღმდეგ, სადაც ასევე მონაწილეობენ იქ ცხოვრები თავის დროზე მუჰაჯირად წასული კავკასიელები და გარკვეულწილად აი ამ კავკასიურ სოლიდარობაზე უფრო მეტი აქცენტი კეთდებოდა ვიდრე რელიგიაზე. და ამას ეძახით ნაციონალისტურ მას. ნუ ეს იყო რაღაცა მოწოდება რაღაცა უფრო ეროვნული სოლიდარობისკენ, ანუ ამას გულისხმობ როგორც ასეთი და შესაბამისად ანუ საერთო კავკასიური სოლიდარობის ნაწილში უფრო მეტი აქცენტი კეთდებოდა, რომ აი ერთხელ ჩრდილო კავკასიელი ძმები აღმოჩნდნენ მიტოვებული, დღეს ჩვენი ვალია ჩავიდეთ დავეხმაროთ მათ. აი ეს იყო ერთი ძლიერი გზავნილი და მეორე არანაკლებ საინტერესო გზავნილი იყო ზოგადად სახალიფოს წყობიდან გამომდინარე,
ხალხში, იმიტომ რომ ზოგადად ისლამური ესქატოლოგიის თანახმადაც სამყაროს აღსასრულის ჟამს იქნება ბოლო სახალიფო, სადაც მოდის მაჰდი, როგორც ასეთი მაჰდი ეს არის სხვადასხვა ვერსიით ან წინასწარმეტყველი მუჰამედი, რომელიც დაბრუნდება, ან არის მეექვსე დიდი წინასწარმეტყველი, რომელიც იქნება სხვა და გააერთიანებს მსოფლიოს მუსლიმებს გადამწყვეტი ბრძოლისთვის ურწმუნოებთან და ნუ როგორც ქრისტიანულ ესქატოლოგიას ახასიათებს გადამწყვეტი შეჯახება ქრისტესა და ანტიქრისტეს შორის და მეორე ათასლოვანი მშვიდობის დამყარება, ხო, რაღაც მსგავსი არის იქაც და ძალიან ბევრი ადამიანი ხედავდა ამ სახალიფოში აი იმ ბოლო ჟამის სახალიფოს. მათ შორის კავკასიელი მუსლიმები. მათ შორის ჩვენებიც, კი, აი ეს იყო საინტერესო. ძალიან ბევრი ხედავდა ამ ბოლო ჟამის სახალიფოს და ზოგადად ეს ესქატოლოგიური სწავლება არა მარტო ქრისტიანულ თემში, არამედ მუსლიმ თემშიც საინტერესოდ მუშაობს. აი გაგახსენებთ 90-იანებში იყო პოპულარული სტუდია გრაალის რაღაც სასწაული ფილმები იყო ხოლმე მეორე მოსვლაზე და მერე მთელ ხალხს ეგონა რომ ნემსის გაკეთების ეშინოდათ რომ იქ მიკროსქემა არ ჩაუყენონ ხელში და რაღაცა და დღესაც აი კოვიდის აცრებთან დაკავშირებით ისევ იფეთქა ამან ხო აი ეს მუშაობს ხალხზე და მათ შორის მუშაობს ქრისტიანზეც მუსლიმზეც ყველაზეც აბსოლუტურად თანაბრად შესაბამისად აი ეს მომენტი იქაც ჩანდა რომ ბევრი კითხულობდა ამ პროცესს როგორც აი ბოლო ჟამის სახალიფოს რომელსაც უნდა შეერთებოდნენ იმიტომ რომ თვითონ ასე ვთქვათ ბრძოლა ისლამისთვის ეს არის ყველა მუსლიმის ვალი შეიძლება ასე ვთქვათ და აქედან გამომდინარე ისინი ამას ხედავდნენ თავის მოვალეობადაც. ოღონდ ხედავდნენ ისე რომ ანუ აქ არ არის აუცილებელი იარაღით ხელში იბრძოლონ, ანუ თავის საქმეში გამოადგნენ აი ამ საერთო ხელი შეუწყონ ამ საერთო საერთო სიკეთის მიღწევას როგორც ასეთი. ამ კუთხით რა თქმა უნდა ნებისმიერი რადიკალური სწავლება არის საშიში, იმიტომ რომ როგორც წესი ის მოიცავს საზოგადოების ყველაზე მოწყვლად ფენას და აი სოციალურ ფაქტორებს ჩვენ შევეხეთ და როგორც წესი ადამიანი მის დასაქმებულია, კარგი განათლება, კარგად ცხოვრობს, ის რეალიზებულია. თვითრეალიზებულია და ცხოვრებაში პერსპექტივას ხედავს, იმიტომ რომ აი რითი ხდება ზოგადად რეკრუტირება, მოდი ასე შევხედოთ, ხო? და როგორი ოჯახებიდან ხდება რეკრუტირება ტერორისტების, გარდა ლიდერებისა, ეხლა კი უსამა ბინ ლადენი მაგალითად ცნობილი ოჯახიდან იყო, აიმან ალ-ზავაჰირი, ალ-ყაიდას დღევანდელი ლიდერი, ბრწყინვალე ექიმი იყო ეგვიპტეში, მაგრამ რიგითი რეკრუტების აყვანა ხდება როგორც წესი სოციალურად მოწყვლადი ოჯახებიდან. აი ჰასან ნასრალა როგორც მე მახსოვს, მაინც ბიდარი ოჯახიდან არის, ხო? არა. არა. თუმცა საკმაოდ განათლებულია ადამიანი. განათლებული. ეს ეს მნიშვნელოვანია და აი რიგითები არ არიან ესეთები, მოდი შევხედოთ. რიგითები არიან ადამიანები, რომელთა გამოყენებაც შეიძლება ბევრი დანიშნულებით, ძირითადად აქვს აზარბაზნე ხორცის ფუნქცია და როგორც წესი მათ თავაზობენ აი ფულს, გავლენას, სოციალურ სტატუსს უყურებს, რომ აი ვიღაცამ დაიწყო ურთიერთობა კონკრეტულ ორგანიზაციასთან და მე კარგი მანქანით მოვიდა, საზოგადოებაში პატივს სცემენ, უფრო მეტი ფული აქვს, რაღაც თავის სიტყვას რაღაცა ფასი მიეცა და ამგვარად, ნუ ცალკე თემას არ სუიციდური ტერორიზმი, იმიტომ რომ სუიციდალური მისიებისთვის როგორც წესი აყავთ ხალხი, რომელსაც სხვას ვერაფერს ვერ ეტყვი გარდა იმისა, რომ წავიდეს და თავი მოიკლას. ანუ ეს არის ყველაზე დაბალი რანგის ტერორისტები, მიუხედავად იმისა, რომ მათი ჰეროიზაცია აქტიურად მიმდინარეობს, მათ სახელებს არქმევენ ქუჩებს და ასე შემდეგ ხოლმე, მაგრამ ეს არის ყველაზე დაბალი რანგი, როგორც ასეთი. შესაბამისად, აი ეკონომიკურად სხვათა შორის ძალიან გავს აი ეს სტრატეგია, რომელსაც თქვენ ახსენებთ, იგივე მემარჯვენე პოპულისტური და რადიკალური ძალების სტრატეგიას, ხო? ისინიც მთავარ აქცენტს აკეთებენ, აი ესე უწოდებენ სოციალური დეპრივაცია, ვინც გაიარა ისეთ ხალხზე, ანუ ხალხი, რომელსაც არაფერი არ აბადია, ლუმპენიზაციის გზას ვინც ადგას და ასე შემდეგ. უბრალოდ ისინი ევროპულ საზოგადოებაში და თავიანთ იდეოლოგიით აკეთებენ ამას და აქ უკვე ეს რელიგიური ფუნდამენტალიზმი. სხვათა შორის ეხლა რო შეხედოთ იგივე არა მარტო მემარჯვენე პოლიტიკურ მოძრაობებს, არამედ მემარჯვენე ტერორისტული ორგანიზაციების ტაქტიკას შეადაროთ, ამ ტაქტიკას ნახოთ ძალიან ბევრ მსგავსებას. იმიტომ რომ კი, ცალსახად ესე ხდება ხოლმე. იმიტომ რომ ისე მივდივართ თქვენ თეორიამდე, რაც თქვენ ლექციის დასაწყისში ახსენეთ, რომ არ არსებობს ისლამური ფუნდამენტალიზმი, ისლამური რადიკალიზმი, არსებობს ფუნდამენტალიზმი და რადიკალიზმი, რომელიც ისლამიზაცია ხდება, ან მემარჯვენე ისრაკია, ისლამიზაცია ხდება და იდეოლოგიის პოლიტიზაცია, მეტი სხვათა შორის. აბა ევროპას ახსოვს იგივე, თქვა წითელი არმიის ფრაქცია, როცა უკვე მემარცხენე იდეოლოგიას იყენებენ და მათი ძირითადი დასაყდენიც ესეთი ხალხი იყვნენ, ვინც დაჩაგრეს, გარიყეს და პერსპექტივა მოუსმეს, ხო? კი, და ვისაც აი მაგალითად აი ომის მსხვერპლი მაგალითად ახლა სირიაში რაც მოხდა, მე თუ მკითხავთ იმან წარმოშვა ძალიან ბევრი პოტენციური რეკრუტი ასეთი ორგანიზაციისთვის. ეს არის ხალხი, ვინც მიიღო ტრამვა.
იმიტომ რომ იგივე ჩეჩნეთის ტერაქტებსაც თუ გავიხსენებთ, ხო, ნორდოსტი იქნებოდა ეს თუ სხვა რომელიმე, იგივე ნორდოშიც იყვნენ ქალები, ვისაც მოუკლეს შვილები, ვისაც მოუკლეს ფრები, წაართვეს ყველაფერი. ანუ ეს იყო ხალხი, რომელიც იყო უკიდურესად განადგურებული და რაღაც მომენტში ეს სოციალურად და ეკონომიკურად მოწყვლადი ადამიანები უფრო იოლად ექცევიან კლერიკების მახეში, ტერორისტული ორგანიზაციის ხელმძღვანელების მახეში, იმიტომ რომ ამ ხალხმა იცის როგორ იქადაგოს. ეს ხალხი ამაზეა მოწოდებული, მათი ვალიეთ მისიონერული საქმიანობაა, ხო, და აი აქედან გამომდინარე, ის უფრო ადვილად ექცევა ამ გავლენის ქვეშ. მით უმეტეს ახლა კავკასიის მიმართულებაზე როცა ვსაუბრობთ, ჩვენი რაღაცა მენტალური მახასიათებელიცაა, რომ პრობლემა ვეძებოდ არა საკუთერთავში, არამედ სხვაგან და თუ მე მივალდა ვეთქვი, აი პირობითად ქრისტიანებმა ეს გიქნეს თქვენ და იმად გამოხართ ესე. თქონდა უფრო ადვილია პასუხისგებლობის ხვაზე გადატანა, მე მის ხატის შექმნა და იმის ანტაგონიზმის მიმართვა. დაი რო დაუბრუნდეთ ეს საქართველოს და კავკასიის მოვლენას. აი ესეთი ქადაგებები იყო ჩვენთან, თუ აი როგორ მოხდა რეკრუტირება? რადგან შევეხეთ ამ იმას. იყო რამოდენიმე ასე ვთქვათ ადამიანი, რომელიც ეწეოდა ამ ტიპის პროზელიტიზმს და შესაბამისად ეს ადამიანები უნდა აღინიშნოს, რომ არ წარმოადგენდნენ ზოგადად უმრავლესობას და რატომაც აბსოლუტურად ტყუილად და დაუმსახურებლად გაჩნდა ესეთი მითიო, იქოს აი პანკიში, სადაც საუბარია იგივე შედარებით კონსერვატიულ მიმართულებაზე, შაფიიტური კონსერვატიზმის მიმართულებაზე, ტრადიციული ისლამის საფერთან, მე იქნებოდა ესეთი ილუზია, რომ აი იქ კონსერვატორები და ეს რაღაცა რადიკალები და ტრადიციონალისტები არიან დაპირისპირებაში ერთმანეთთან და მოდი შევხედოთ, რომ ეს არის პატარა თემი, სადაც რა თქმა უნდა შეიძლება იყოს საკამათო საკითხები, განსახილველი საკითხები, ბევრი საკითხი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცა ქმნიდა იქ რაღაცა საამიროს მსგავს წარმონაქმნსან ამაზე ქადაგებდა. გასაგებია, რომ ვიღაცის ხედვები შეიძლება საერთოდ არ ემთხვეოდეს ჩემს ღირებულებებს, მაგალითად ჩემს ხედვებს და ასე შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ ერთი იყო, აი ეს რაც ხდებოდა, მე ვიდივართ ახალ ფაქტორამდე, რადიკალიზაციის საინფორმაციო ფაქტორამდე. ანუ მეორე იყო ეს საინფორმაციო, აი მოველოდი რომ გადახვიდოდით ამ ფაქტორს, საინფორმაციო ველი, რომელიც იქნება. პირველი დააკვირდით როგორ მუშაობს ჰეროიზაცია. არა აქვს მნიშვნელობა, განსაკუთრებით აი საქართველოში როგორ მუშაობს, არა აქვს მნიშვნელობა რას აკეთებს ქართველი, თუ სადმე გამოჩნდა და ხმა მოიღო და რაღაც ცნობილი გახდა, იმით ვამაყობთ, ჩვენ ვამაყობთ ეგეთი და შესაბამისად ICC-ის თავდაცვის მინისტრი ქართველი იყო. ხო, აი რაღაც. არ ვიცი, ეხა რუდოლფესი რო ქართველი ყოფილიყო, ალბათ იმითიც ვიამაყებდი. აი ჩვენ ვავა, სადღაც რაღაცაში წარმატებას მიაღწია და მე თუ მკითხოთ ICC-ის თავდაცვის მინისტრი რო ქართველი იყო, ამაზე სიამაყედია საერთოდ არ უნდა გველაპარაკო, არავინ არ გაიგოს, იმიტომ რომ რეალურად 50 კაცია ქვეყნიდან გასული და საინფორმაციო ველში შეიქმნა ილუზია, რომ ლეგიონები გადიან. აი რუსული წყაროები რას წერდნენ, სხვათაჭორის 2016 წლის ერთ-ერთ გამოცემაში დაიბეჭდა, რომ საქართველოდან გავიდა სამი შენაერთი თითო 1500 კაციანი პანკისტის ხეობიდან. პანკისტის მოსახლეობა სულ არ არის 6000 კაცი, მე მგონი, და უცებ აღმოჩნდა, რომ 4500 კაცი ისე გადასახლდა ხეობიდან, რომ ვერავინ ვეღარ ნახეთ, ანუ არავინ აღარ დარჩათ ამ ხეობაში და ვერავინ ვერ შევნიშნეთ, რომ ეს მოხდა. და ამისი ჯერათ მერე დასავლეთშიც, იმიტომ რომ შეხედავენ და იქ ჯაიშალ მუჰაჯირ ვალანსარ რო არის ერთ-ერთი ესეთი შენაერთი, ეს ICC-ის თავდაცვის მინისტრი, ვისაც ხელმძღვანელობდა, ქართველი ხელმძღვანელობს იქ, მეორე შენაერთი ჯუნუდა შამ ქართველი ხელმძღვანელობს, მერე ანსარა შამია ქართველი ხელმძღვანელობს და ნუ ალბათ ესენი იმდენი არიან, რომ უკვე ტოპ მენეჯმენტშიც მოვიდნენ ამას ამბო და უკვე ეს გვიქმნის იმიჯს, რომ ჩვენ რაღაც არ არის კარგად ქვეყანაში, როგორც ასეთი. საინფორმაციო ფაქტორი ქმნის წარმატების ისტორიას და სწორედ აი სოციალურად მოწყვლადი ადამიანი, რომელიც წარმატების გზას ეძებს, მისთვის ეს წარმატების ისტორია ხდება საბოლოო ჯამში. და მისთვის ეს მისაბაძი მაგალითი ხდება და აი იგივე ცალკეული ტერორისტული ორგანიზაციის ქართველ ლიდერებზე ჩვენ ვისმენდით ესეთ ფრაზებს, რა კი ახლო აღმოსავლეთში წავიდე, რომ აი ქართველი мамლუკები იქ და რაღაცა გაიგივება ხდებოდა ნაპოლეონის, ეგ არ ქონდა გაგონილი, რომ мамლუკებსაც უწოდებდნენ? კი, და ერთ-ერთ ინტერვიუში ერთ-ერთის დაღუპვასთან დაკავშირებით, აი ქართველი мамლუკი რომ დაიღუპა და მეთქი ხალხო დაარქვით ყველაფერს თავის სახელი, ეს ორგანიზაცია ჩადის იქ ომის დანაშაულს, არ შეიძლება მათი რომანტიზება. ნუ შორს უარ წავიდეთ საქართველოსი ზოგიერთი აწუკვე პოლიტიკოსი საუბრობდა ტერორიზმზე როგორც პოეზიაზე. ანუ არის ერთგვარი მიდრეკილება საზოგადოებაში, რომ მოხდეს ამ ყველაფრის რომანტიზაცია და მერე ეს უკვე ქმნის რაღაც განსხვავებულ საბურველს, იმიტომ რომ ნაცისტი გენერლებითაც ვამაყობთ ხოლმე იქ ვერმახტის მხარეს რომ იბრძოდნენ და ეგ აგერ ცხოვრობდა იმერეთში და ჩვენიანი იყო და რაღაც ეგლებს უდგამთ და მაგისი შთამომავლობით ვამაყობთ ხოლმე. ხო, ბევრი ეს საინტერესო ფაქტორია, რასაც თქვენ ამახვილებთ ყურადღებას. რატო შეიძლება იამაყო ყველა თი, ვინც ცნობილია?
თუნდაც იმით თუ იგი მან სახელი გაითქვა მასობრივი მკვლელობებით. ხო, არ ვიცი და აი ზუსტად ეს აიდან მოდის. აი ალბათ რაღაც ეს სოციოკულტურული რეკვიზიტია ჩვენი, რომ აი იმდენად წყურია წარმატება სადღაც რაღაცა, რომ აი ვინც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა გააკეთოს, როგორც არ უნდა თქვას, აი აი რაღაცა სადღაც წარმოვადგენთ ეს მომენტია რა, ანუ იმიტომ და ალბათ მედიაც უწყობს ხელს, იმიტომ რომ შემდეგ ამ ადამიანების მთელ ბიოგრაფიას ვიგებთ, რამდენი ცოლი ყავდა, რამდენი შვილი, როგორი სახლი ქონდა, ეზოში წყარო ედგა თუ არა, რა მედია სენსაციონალიზმი, ეს ყველაზე ცუდი რაღაცა. სხვათა შორის Vice News-მა გააკეთა ესეთი სიუჟეტი მაგალითად რაკადან ისლამური სახელმწიფოს დედაქალაქიდან, სადაც შედიან შიგნით და ყველაფერს აჩვენებენ თითქოს, მაგრამ რა ხდება ახლა? მათ მიჩენილი ყავთ ეს ხო სახელმწიფო აპარატივით მუშაობდა ტერორისტული ორგანიზაცია, მათი მეგზური. რა თქმა უნდა, ტერორისტი სპიკერი აჩვენებს იმას ჟურნალისტებს, რაც უნდათ რომ მათ აჩვენონ და რა ზამილი წავიდეს სოფლიოში. ხო, ანუ იქ აჩვენებდნენ როგორ არის ეს რაღაც ტრადიციული ღირებულებები, როგორ დადიან და ურიგებენ ღარიბებს, საჭმელებს, აი რასაც უყურებდით მაგალითად უკრაინაში ვითომ კადიროვის ჯარისკაცები რასაც აკეთებდნენ მერე, რომ აი ხალხი როგორ ხვდება სიხარულით მათ ყველგან და აბა არ დახვდეს ახლა მეორე საკითხია კიდე და რა თქმა უნდა გავიდა ის გზავნილები მერე კონვენციურ მედიაში, რაც უნდოდა ტერორისტულ ორგანიზაციას რომ გასულიყო, ეს ერთი მიმართულება, მაგრამ აქ ჟურნალისტ დიდი ცნობა ქონდა რომ ის ენახა და ყოფილიყო ერთადერთი ვინც ჩავიდა რაკაში ამ შემთხვევაში. ანალოგიურია ეხა ჩვენთანაც, ხო, როდესაც აი რაღაცა მსგავსი ინფორმაცია ხმაურდება, ამას ექნება რეზონანსი და ამაზე ბევრი ადამიანი წავა და აი ესეც ხელს უწყობს, იმიტომ რომ ტერორისტული აქტივობის ერთ-ერთი მთავარი ამოცანაა ზოგადად ყურადღების მიქცევა. ჩრდილოეთ კორეაში არავინ არ მოაწყობს ტერაქტს, იმიტომ რომ ნახევარი ქალაქი რო ააფეთქონ, მეორე ნახევარი ამის შესახებ ვერ გაიგებს. პეკინში არავინ არ მოაწყობს ბეიჯინგში ტერაქტს, იმიტომ რომ არანიცაში შევარდებიან მემითი ტრაილერით პლიაჟზე, რომ ხალხს გადაუარონ, მერე იქ ვიღაცა სელფის გადაიღებს, ვიღაცა ინსტაგრამზე ატვირთავს, მერე ფეისბუქზე უნდა მონიშნო, რომ უსაფრთხოდ გადაურჩი ამ ტერაქტს, მერე ვიღაცა გამოგეხმაურება და ეს უბრალოდ ეს არის, ეს არის ფსიქოლოგიური ოპერაცია, სადაც მუშაობს იქ აკეთებენ. და ანალოგიურად, სადაც მედიის მეტი ყურადღება ექნება, იქ მისცემენ მედიას ამაზე სალაპარაკოს, იმიტომ რომ ეს უნდათ, იმიტომ რომ იქაც მუშაობს ახლა ერთგვარი მარკეტინგი, მათ შორის აი რეკრუტორებს შორისაც, ხო რომ ანუ ვინ უფრო მეტი მოიყვანა, ვინ უფრო ცნობილია, იმიტომ რომ რაც უფრო ცნობილი ხარ, მით უფრო კარგი სპონსორი გამოგიჩნდება მოგვიანებით, ხომ? ანუ იმიტომ რომ იქაც ჩვეულებრივად ახლა არ მინდა ესეთ შედარება გამომივიდეს, მაგრამ აი როგორც NGO-ები იბრძვიან გრანტების მოსაპოვებლად, ისე იბრძვიან ესენიც გრანტების მოსაპოვებლად. შესანიშნავი შედარება. იმიტომ რომ აი რაღაც მომენტში რომ შევხედოთ, აი ესენიც ხო სპონსორზე არიან დამოკიდებული, აი ძალიან მარტივად ახლა ცოტა გადავუხვიეთ ემას, მაგრამ აი უეცრად სუნიტური ჰამასი, ჰეზბოლა გასაგებია რომ თავიდანვე შექმნეს ირანელებმა, მაგრამ უეცრად სუნიტური ჰამასი მას შემდეგ რაც ისრაელსა და არაბული სამყაროს რამოდენიმე ქვეყანას შორის ურთიერთობა ლაგდება, რჩება სპონსორის გარეშე. და მათ ყველაფერი გააკეთეს, რომ მათი სპონსორი ყოფილიყო ტრადიციულად მათი იდეოლოგიური მოწინააღმდეგე ირანის ისლამური რესპუბლიკა. და დღეს ჰამასის და ჰეზბოლას ორივეს მთავარი სპონსორი არის სწორედ ირანი, როგორც ასეთი. ანუ ახალი პატრონი მოძებნეს, როგორც აი ეგრევე და სწორედ ამას ვამბობ ხოლმე ხშირად, რომ ჰამასი შეუძლებელია გამოხატავდეს პალესტინელი ხალხის ინტერესებს, იმიტომ რომ ის იღებს ფულს ირანის სახელმწიფო ბიუჯეტიდან, შესაბამისად ის გამოხატავს ირანის ისლამური რეჟიმის ინტერესს, როგორც ასეთი და შესაბამისად ამიტომაც იჭყლიტება ამდენი ხალხი, ერთი მხრივ ებრაელების სამხედრო მანქანას და მეორე მხრივ ჰამასის ხელმძღვანელობას და მათ ავადმყოფურ პოლიტიკურ დღისწესრიგს შორის, ხო და შესაბამისად აი ეს მეორე მომენტია და ამ ყველაფრის მერე რა თქმა უნდა ასევე მუშაობს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რადიკალიზატორი, ეს არის უკვე კულტურული რადიკალიზატორი, იმიტომ რომ სოციალური და ეკონომიკური და საინფორმაციო მიღმა დიდი როლი აქვს კულტურულ მეხსიერებას და ჩვენ ძალიან ცოდავთ ხოლმე საქართველოში, როდესაც აი პრაქტიკულად ისტორიის სახელმძღვანელოების გადაშლით და მუსლიმური საქართველოს ისტორია არ ისწავლება, ისწავლება ერთ კონტექსტში მარტო, რომ შემოგვესივნენ მუსლიმები, გვარქმევდნენ ყველაფერს და აი მიდის ჩვეულებრივი თურკოფობიული, ირანოფობიული ნარატივები, ანუ ის რომ ისლამი ჩვენს გვერდით თანაარსებობდა, ეს მარტო ომების ისტორია ხო არ ყოფილა? ნუ როსტომ ხანი, რომელსაც ბევრი ცუდი არაფერი გაუკეთებია ქართლის ისტორიაში, მაგრამ სატანა თქვა ლამის გამოცხადებული, იმიტომ რომ მუსლიმი იყო, ხო, როგორც ასეთი. აი პრაქტიკულად ჩვენ დავკარგეთ ისლამური საქართველოს ისტორია და ჩვენ
რაღაცა გავაუცხოვეთ ეს ხალხი. ისლამური საქართველოს ისტორიაც დავკარგეთ და მუსლიმი ქართველების ისტორიაც დავკარგეთ. ზუსტად ამას ვამბობ ხა. კარგი შიგნით არ აშუქებ არაფერი. ის ხალხი წარმოაჩინე, ვინც მთელ მსოფლიოში წავიდა მართლა და სახელი გაითქვა არა მასობრივი კვლელობებით, არამედ სახელმწიფო მოღვაწეები გახდნენ, ხომ? იგივე სპარსეთის კარზე, ოსმალეთში, სხვა სივრცეებში. ამაზეც არ მახვილდება. ყველაფერი ამასო თავი დავანებოთ, სახელმწიფოს გადარჩენაში რამხელა როლი ითამაშეს, ეხა მემედ აბაშიძეზე რო არის საუბარი, ზიაბეგ აბაშიძე, შერიფ ხიმშიაშვილზე, იგივე სამუსლიმანო საქართველო რო გამოიცემოდა გაზეთი, როდესაც ოსმალეთის იმპერია ცდილობს რომ იგივე სცენარი გაათამაშოს აჭარაში, რაც 2014-ში რუსეთმა ყირიმში გაითამაშა, როგორი წინააღმდეგობა გაწიეს მათ, თუნდაც იგივე რეფერენდუმის საკითხი დღეს რო სულ არის საუბარი, ცხინვალის რეფერენდუმი, აფხაზეთის რეფერენდუმი, მარტივად დასვა იქ საკითხი ძალიან მემედ აბაშიძემ, რომ აჭარა არ არის ცალკე აჭარლების, აჭარა არის საქართველოს ნაწილი. შესაბამთელმა საქართველოს მოპასუხოს კითხვას უნდათ თუ არა აჭარა მათ შემადგენლობაში. ამაზე იყო საუბარი ზუსტად. შესაბამისად აი და პოლიტიკურ საკითხებს რო თავი დავანებოთ, ხო, ისლამი მართლა არის საქართველოს კულტურის ნაწილი, ხო? ხელოვნების, არქიტექტურის, ხატრობის, შენებლობის, რა გამოცდილებებიც არსებობდა, ციგნობრული მემკვიდრეობა და გამოცდილება, რაც გვაქვს, წყაროები, რაც იქიდან გვაქვს. უამრავი და ამაზე ჩვენ ის დაკარგული გვაგდა. ჩვენ ისტორიაში ხდება საბოლოოდ, იქამდე მივედით, რომ ბოლოს ეხა ნუ გეოგრაფია მას ხმურობ ხოლმე, რომ ქართველებს არაზრს არ გვიყვარდა, იმიტომ რომ საზღვარი და ზღვა ერთი ფუძიდან არის სიტყვები, ყველა ევროპელი იყო ფრანგი, ყველა შავკანიანი იყო ზანგი, სუდანური ტომია რეალურად ზანგების, ზანგის ტომი როგორც ასეთი და ყველა მუსლიმი იყო თათარი, მიუხედავად იმისა რომ თათრები არის თურქული ეთნიკური ჯგუფი, ცხოვრობენ ვოლგისპირეთში და ყირიმში, ხო, მაგრამ ყველა მუსლიმი იყო თათარი და ბოლოს უკვე ქართველ მუსლიმებსაც ეძახით თათრებს. საქართველოსში მცხოვრებ აზერბაიჯანელებსაც, რომლებიც არ არიან ეთნიკურად თათრებთან ახლოსაც კი ეძახით თათრებს, ხო, რაღაც მომენტში, ანუ ამ გაუცხოვებამ კულტურული ანტაგონიზმის განცდამ, იმიტომ რომ მუდმივად გვასწავლიან წამებულების ისტორია კარგია ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ეს რაღაცა იმ კონტექსტთან და დროსთან შესაბამისობაში არის სწავლება, რა როდესაც ეს ხდებოდა დღეს ესეთი რაღაც ნაკლებად სავარაუდოა რომ მოხდეს. არა, თან ყურადღებას არ ამახვილებენ მაგ წამებულების კულტურული იდენტობაზე, ხო? შეიძლება მათ შეიცვალეს რელიგია, ქრისტიანები გახდნენ, მაგრამ არაბი იყო აბო ბოლომდე, ხო? და რო იყო არაბი და თბილისის მფარველი წმინდანი არაბია, მოდი ასე შევხედოთ, ხო? და ანუ ეს რაღაცა წარმოშობს საბოლოოდ იმას, რომ მე აი მეც ესე ვიყო მე-11 კლასში თურქები და ირანელები არ მიყვარდა. იმიტომ რომ აი სულ იმას ვკითხო შაჰაბას ვკითხულობდი შაჰაბაზე, იმას გასაგებია რომ ვკითხულობ შაჰაბაზე, მაგრამ ყველა შაჰაბასი არ არის. აი ეგ არის. თუნდაც ყოფილიყო, არ ყველაზე მარტივი ომი არის საგარეო პოლიტიკის აქტი. არასდროს არ იყო განხილული ომები საგარეო პოლიტიკის კონტექსტში, ჩვენ წიგნებში როგორ არის, ხო, განხილული. მაგალითად თემურლენგი შემოგვესია რვაჯერ, რატო ფაროსანა სეზონური შემოსევა ახასიათებს, არის ყველაზე ცნობილი ბრძოლაც რო ავიღოთ, აი დიდგორის ომი, ხო? ყველა მიწის რომ მოხდა 1021 წლის 12 აგვისტოს მზე არის შუბის ტარზე, ამდენი ქართველი ამდენ. მეორე კითხვა, რატო მოხდა დიდგორის ომი? ხარკი რო შეუწყვიტეთ 1099 წელს, 1021 წელს გაახსენდა და ეს ვივუსის კრედიტ ოფიცერივით აგროვა პროცენტები და მოგვადგა თუ რა იყო, ხო? ანუ ეს ხო არ იყო რეალური მიზეზი, ანუ ანალიზი არ არის პროცესის და ანალიზის მიღმა გვაქვს მითოლოგიასთან და არა ნამდვილ მეცნიერებასთან, რომელსაც არგუმენტები ჭირდება, წინაპირობები, ანალიზი. ანალიზის მიღმა ჩვენ მივედით სადამდე, რომ ისტორიულად ტოლერანტები ვარ, მაგრამ ყველა მტრობენ ნარატივი და ამიტომ ყველას უნდა ჩვენგან რაღაცი წაღება. ამიტომ გაჩნდა ეს რაღაცა ანტაგონისტური დამოკიდებულება ქვეყნის შიგნით ჯგუფებს შორის, ანუ კულტურული ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია აქ, მითუმეტეს ჩვენ იდეაში არ გვაქვს ამისი რეკვიზიტი, რომ ესეთი ანტაგონისტური კულტურული გარემო გაგვაჩნდეს, იმიტომ რომ მართლა ქონდა ისტორიულად იმის პრაქტიკა, რომ ძალიან მშვიდობიანი, ნორმალური და კარგი თანაცხოვრება ქონოდა. იგივე ჩემს ბავშვობაში აჭარაში მახსოვს ოჯახები, სადაც რამოდენიმე კომპენსის წარმომადგენელი ერთ ჭერქვეში ცხოვრობდა და დღესაც არის ასეთი, მაგრამ ბოლო პერიოდში, როგორც კი საქართველოსში სამ ულტრა მემარჯვენე რაღაცა ნარატივებმა ცხვირი წამოყო, ეს ცალკე კომიკური თემაა ქართული ულტრანაციონალიზმი, იმიტომ რომ ქართული ულტრანაციონალისტისთვის სახელმწიფო, რომელიც ოკუპაციას ახორციელებს საკუთარი ტერიტორიის და სამი ეთნოწმენდა მოაწყო, მტერი არ არის. კატასტროფა. მტერი არ არის, მაგრამ პაკისტანელი ემიგრანტი საფრთხეა ამათვის, ხო? ანუ ეს ცალკე მომენტია, მაგრამ აი სადაც ამან დაიწყო მოძრაობა, როცა იქ ეკლესიის ცალკეულმა მესვეურებმა თქვა, რომ პრაქტიკულად გამოწვევა ესროლეს, ამიტომ გაჩნდა რაღაცა ესეთი დაძაბულობას ვერ დავარქვიო, მაგრამ ლატენტური კონფლიქტის ნიშნები და მივიღეთ კიდევაც, რომ პანკისინა ხო არ წავიდნენ მარტო სირიაში?
წავიდნენ დანარჩენი რეგიონებიდან და ვინ დაემუქრა ქართულ სახელმწიფოს? ეთნიკური ქართველები. ეს არის საინტერესო, ქისტები არ დამუქრებიან. ეს იყო ნასაკირალიდან წასული ახალგაზრდები, ეს იყო შუაგურიიდან. ხო, ბათუმიდან წასული ახალგაზრდები. ნახეთ, ანუ კულტურული ანტაგონიზმის მომენტი ზუსტად სად გაჩნდა, როცა ერთი ეთნოსის შვილები არიან გაყოფილი ერთმანეთისგან, ანუ როცა ვსაუბრობთ უსაფრთხოების განზომილებაზე ამ კუთხით. Ну, დღეს როგორც ასე ვთქვი, ამ რისკებმა მოიკლო, რა თქმა უნდა, ამაში დიდი როლი ითამაშა იმანაც, რომ თვითონაც დარწმუნდა ხალხი, რომ ისლამური სახელმწიფო როგორც ასეთი არ იყო ის წარმატებული პროექტი და მეორე არც ისეთი სახალისო პროექტი არ იყო, როგორც ეს ეგონათ, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი აქედან წასული დაიღუპა წამოსვლის მსვლელობის დროს იქიდან. ეს იყო კიდევ ცალკე პრობლემა. Ну, ამის მიღმა, რაც ეხა როგორც ასე ტერორისტული მოძრაობების მიღმა, როგორც ასეთი შეიძლება ითქვას, აქვს ისლამს კიდევ ერთი საინტერესო პოლიტიკური განზომილება, ხო? ანუ როგორც ასეთი ისლამი თამაშობს მუსლიმებისთვის გამაერთიანებლის ძალიან კოსმოპოლიტური რელიგია, ხო? ყველა მუსლიმი არის ერთი უმა, წერი უმა არაბულ ენაზე დედას ნიშნავს. შესაბამისად, აი, რო შევხედოთ, აი მარტივი ახსნა, რატო არიღებენ თურქეთს ევროკავშირში კულტუროლოგიური ხედვით, ხო? თურქეთი იქცევა ავტომატურად ყველა ევროპელი მუსლიმისთვის წორების ცენტრად. და ძალიან მალე პარიზის მერს აირჩევენ ანკარადან. აი ეს მოხდება. რეალური მიზეზი თუ გაინტერესებთ, რატო არიღებენ. გერმანიის ბუნდესტაგის ბევრ წერტს დღესაც ანკარადან ირჩევენ სხვა თემებს. მიუხედავად რომ არ არის მიღებული. ხო და აი იქ რო იყოს თურქეთი, ეს იქნებოდა ძალის ისეთი ცენტრი, რომელიც არათუ თანაბარ არამედ უპირატეს მდგომარეობაში ჩადგებოდა ბრიტანეთის გასვლის მერე დარჩენილ ორ ცენტრთან, პარიზთან და ბერლინთან. ანკარა იქნებოდა მესამე ცენტრი, ხო? ამიტომაც 1963 წლის მერე თუ არ ვცდები, არის ქრონიკული კანდიდატი ევროკავშირში წევრობის თურქეთი და ჯერ ვერ ეღირს. ანალოგები. Ну, ბევრი ფაქტორია, მაგრამ ერთ-ერთი ეგ ხა თვითონ ქვეყანაც როგორი მოწყობისაა და როგორი შინაარსის, ხო, ეგეც ხო უშლის. თუმცა აქ საქართველოს ეხა სულეიმან დემირელის დროს არ იყო ასეთი, მოდი შევხედოთ და მარა მაინც სამხედრო გადატრიალება გამოვლილი იყო, ქვეყანა იყო და ბატონი სულეიმანი ჩვენ კი გვიყვარს, მაგრამ არც ისე. მაგრამ იგივე დემოკრატიის გარანტიები, სხვა თურქეთის და ეგვიპტის კონსტიტუცია გავდა ამით ერთმანეთს, იქ პირდაპირ ქონდა არმიას კონსტიტუციური უფლება, რომ ეს განეხორციელებინა, ასე რომ მანდაც ვერ ვიტყოდით, რომ არ იყო მთლად კონსტიტუციური პროცესი. მაგრამ აი ხა ისე არ გამომივიდეს ერთხელ პრეზიდენტმა შევარდნაძემ რო თქვა, რომ დოდო გუგეშაშვილი ქალიაყო, ვაჟკაცი ქალია, მაგრამ ერთი სოფელი მაგასაც გადამწვარია, ხო? სულეიმან დემირელი კაცია, ხო, არაჭვეულებრივი კაცი, მაგრამ სულეიმან დემირელს ძალიან რეპრესიული და ანტიდემოკრატიული ტენდენციები ჰქონდა და ბიულენ თეჯევიცაც კი ამ უნიკალურ კაცს მართლა სანსკრიტს რო თარგმნიდა და მე მარცხენე მოძრაობის ლიდერი და პრემიერ-მინისტრი ფოსფორი აქვს შეყრილი ციხეებში და ასე შემდეგ. ასე რომ სხვა ფაქტორებიც არის. სარა კი არ გეწინააღმდეგებით უბრალოდ. ძალიან ბევრია, მაგრამ ხო, ძალიან ბევრია, მაგრამ აი საქართველოსი შეიძლება მეტი ვისაუბროთ. კი, საქართველოსი უყვართ ხოლმე თქმა და იმიტომ გამოგეკიდეთ ამ ფრაზაზე, რომ აი 63 წლიდან კანდიდატია და არიღებენ, რომ თითქოს ყველა სხვა ფაქტორი შეასრულა თურქეთმა მზად არის ევროკავშირში ინტეგრაციისთვის და მარტო იმიტომ რომ პარიზი და ბერლინი არ დაჩრდილოს, იმიტომ არიღებენ. არა, მაგრამ მაგის გარდა მარტო ეკონომიკურ ფაქტორზე შეგვიძლია იმდენი ვისაუბროთ. ვიცი, თქო ამას ამბობ, მაგრამ მე დავაზუსტე მაინც, რომ აი არ გაიქცეთ. თურქეთი მაინც ახლო აღმოსავლეთია, რაც არ უნდა იყოს. თურქეთს მე ვსწავლობდი აღმოსავლეთსოდნეობის მიმართულებაზე, ჩემთვის თურქეთი არც არის ევროპა და არც განვიხილავ, მაგრამ უბრალოდ ვამბობდი პოლიტიკური მიზიდულობის ცენტრად. მე შემდეგი ფაქტორი ეს არის, რომ ზოგადად ისლამური დიდი რეგიონული ძალები ცხოვრები თემი მუსლიმური თემებისთვის შეიძლება ჩამოყალიბდნენ როგორც პოლიტიკური მიზიდულობის ცენტრები. და ამას აკეთებენ მათ დაქვემდებარებაში მყოფი იგივე საინტერესო ორგანიზაციებით, საგამანათლებლო ცენტრებით, სხვადასხვა საშუალებებით და ჩვენ ხელს ვუწყობთ ამას იმით, რომ ქვეყანაში რელიგიური განათლება არ გვაქვს რეგულირებული. ანუ მე არ ვამბობ იმას, რომ საქართველოში არ უნდა იყოს მუსლიმური მედრესეები. მე ვამბობ, რომ უნდა იყოს მუსლიმური მედრესეები, მაგრამ უნდა იყოს არა გარედან წახალისებულ და ფინანსებულ ასე შემდეგ, იმით რომ არც ერთ ქვეყანასთან არ მაქვს არანაირი პრობლემა, მაგრამ თვლი რომ განათლების სამინისტრო იმისთვის ყავს ქვეყანაში, რომ მიხედოს საზოგადოების ყველა ფენის საგანმანათლებლო მოთხოვნილებებს, მათ შორის სასულიერო განათლების მიმართულებითაც. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ჩვენ თუ ვამბობთ, რომ ვაღიარებთ ყველა ჩვენი მოქალაქის კონსტიტუციურ უფლებას თანასწორობაზე, მაშინ კი ბატონო, როგორც ქრისტიან ბავშვებს აქვთ უფლება, რომ ჰქონდეთ თავიანთი სასწავლებელი, ისევე უნდა ჰქონდეთ მუსლიმ ბავშვებსაც თავიანთი სასწავლებელი, ვისაც სურს სასულიერო განათლების მიღება. ეხა მე შეიძლება ზოგადად ისე ვიყურებდი, რომ ჩემთვის ტექნოლოგიური განათლების მიღება უფრო საინტერესო იყოს ბავშვებისთვის, მაგრამ თუ მათ უნდათ
ვთქვათ, იყოს და სახელმწიფო ამას უნდა არეგულირებდეს, იმიტომ რომ დღეს რა მდგომარეობაა. კი არა, უმაღლეს სასწავლებლები უნდა გქონდეს ჩვენ, სადაც რელიგიას შეისწავლიან მეცნიერების ჭრილით და გადმოსახედიდან. ცოტათი რთულია ისლამური თეოლოგიის სწავლება საქართველოში, მაგრამ შეიძლება ამის გაკეთება, შეუძლებელი არაფერი არ არის. კი არა, აუცილებელიცა მე თუ კი. ჩვენ ადგილზე უნდა ვამზადებდეთ მუსლიმს სასულიერო პირებს. ეს არის მნიშვნელოვანი. ქართული პოლიტიკა უნდა გქონდეს ამ სახელმწიფოებრივი უფრო სწორად. კი, ანუ ამას გულისხმობთ, რომ ჩვენთან ადამიანები თბილისის ისლამური უნივერსიტეტი, თბილისის ქრისტიანული უნივერსიტეტი. ჩვენ უნდა გქონდეს მაგალითად როგორც აი საპატრიარქო ხოს აქვს თავისი უნივერსიტეტები ელემენტარულად, სადაც რელიგიის გარდა ბევრ სხვა რამესაც ასწავლიან. ხო, სახელმწიფო უნივერსიტეტი უნდა გქონდეს, სადაც ქრისტიანობასაც ასწავლიან და ისლამსაც, ხო? თორე საპატრიარქო რას ასწავლის და როგორ ასწავლის, ეს მისი საქმეა. მას უნდა ყავდეს კონკურენტი სახელმწიფოს სახით, რომელიც გასცემს თეოლოგიის ტიტულს. ეგ თუ არა, სულ მცირე იქნებოდა სასურველი ის მაინც. ის მაინც სასურველი იქნებოდა, რომ ელემენტარულად ყველაზე მარტივით დავიწყოთ. მედრესეში ვინ ასწავლის ბავშვებს? ეგ ხო, ეგ ხო. რა მომზადება გავლილი? რა ღირებულებების მატარებელია? როგორც სკოლის მასწავლებლები? აა, აკმაყოფილებს თუ არა მასწავლებლის ეთიკის კოდექსს? ხო, ამას ვიზამ, როგორც სკოლის მასწავლებლები ვერ შევა ბავშვთან შემთხვევით, ან მასწავლებელი სამი პროფესია გვაქვს რეგულირებადი, ხო, ქვეყანაში ექიმი, იურისტი, მასწავლებელი. მასწავლებელი თუ არის რეგულირებადი პროფესია, არის მიზეზიდან გამოდე ბავშვებთან აქ მას ურთიერთობა. მართალი. ანალოგიურად ჩვენთან უნდა იყოს ის, რომ ისლამურ მედრესეში მაგალითად, ისევე როგორც თუნდაც ქრისტიანულ გიმნაზიაში, აბსოლუტურად იდენტურად უკვე გასაგებია. ადამიანი უნდა შევიდეს შესაბამისი ღირებულებებით. ლიტერატურა, რაც ჩამოდის უბრალოდ და გიგზავნიან არა, რაც გადის გრიფირებას და რაც შესაძლებელია რომ ბავშვთან შეიტანო და ასე შემდეგ. მოკლედ მარტივად რომ თქვა ჩვენ გვინდა რომ გქონდეს სახელმწიფო, რომელიც დარეგულირებს. აი მარტივად ახლა ერთ-ერთი ჩემი კვლევის დროს, როდესაც მე მომიწია შესვლა რამოდენიმე პანსიონში, კონდა შემთხვევები, როდესაც სიხარულით დამხვდა მუსლიმური პანსიონის ხელმძღვანელი ბავშვებთან მარტო დამტოვა რომ ესაუბრა და ბიბლიოთეკაში ჩამიყვანა ყველა წიგნი გამომიტანა. მქონდა შემთხვევა, როდესაც კარი ეგრევე გამოგვიკეტეს, სადაც არაფერია დასამალი, კარის გაღების პრობლემას არ დგას ძალიან მარტივად რომ შევხედოთ. ანუ მე არ მინდა რომ ყველა ერთ ქვაბში მოიხარშოს, მაგრამ ყველასთვის უნდა იყოს ერთი სტანდარტი, ხო? იმიტომ რომ სწორედ ასეთი სასწავლებლები არის კიდევ ერთი ბუდე, საიდანაც შეიძლება ჩვენ მომავალში მივიღოთ რადიკალები. ჩვეულებრივად ელემენტარულად სასწავლებლებს თავი დავანებოთ სკოლაში, ჩვენ ბავშვობაში ისწავლებოდა რელიგია და კულტურა საგანი. თუ გაგიმართლებდა მასწავლებელში, ისწავლიდი იმას, რაც გინდოდა რომ ეცავდა. თუ არა და რადიკალი გამოდიოდი ჩვეულებრივი რაღაცა ჭირაღნით და ფიცლით შეიარაღებული რადიკალი, რომელიც ყველა მიუღებელი იყო დედამიწის ზურგზე, ხო? ანუ შესაძლოა ეს ერთი პრობლემაა და მეორე პრობლემა ის არის, რომ იგივე ამ შემთხვევაში თურქეთს კიდე ნაკლებად გულისხმობ, ხო? ასეთი ძალა ჩვენ ყავს კავკასიის რეგიონში, ირანის ისლამური რესპუბლიკა, ეს არის პირდაპირი თეოკრატია. მე ხარ მინდა რომ რაღაცა საფრთხისის შექმნა იმიჯი და ილუზია როგორც ასეთი, მაგრამ ირანის ისლამური რესპუბლიკა თეოკრატია, 80 მილიონიანი სახელმწიფო დაახლოებით, რომელსაც აქვს ატომური ვიარაღის შექმნის ამბიციები და აზანზარებს თელ რეგიონს იემენიდან დაწყებული სირით დამთავრებით, რომელმაც არ დაიზარა და 1988 წლებში, როცა 8 წლის განმავლობაში ერაყთან იბრძოდა, მოახერხა და თან 92-ში მიავლინა ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსი ლიბანში, სადაც შექმნა ჰეზბოლა. იქაურ პალესტინელ დევნილებთან იმისთვის, რომ ისრაელის სახელმწიფოსთვის ცხოვრება გაემწარებინა. და ამ პალესტინელი ხალხის და ამას აკეთებს ნახევარი საუკუნეა მგონი. და ამითია დაკავებული ჩვეულებრივად, კი, ანუ ეს არის სახელმწიფო, რომელიც ქმნის საკმაოდ საინტერესო პროქსი ჯგუფებს და რომელმაც ახლა საქართველოში ირანის ამ საფრთხეზე ნაკლებად საუბრობენ როგორც ასეთი, მაგრამ შეხედეთ აზერბაიჯანს. აზერბაიჯანი არის კაცრად ავტორიტარული ქვეყანა, 550-ზე მეტი პოლიტიკური პარტიებით, მაგრამ მხოლოდ 50 პოლიტიკური პარტიმარი არ არის აქედან ისლამისტური ოპოზიციის წევრი. ანუ რამოდენიმე წლის წინ მოხდა, თუ არ ვცდები, სწორედ ირან-აზერბაიჯანის შორის ურთიერთობების უკიდურესი გამწვავება, მას შემდეგ რაც სავარაუდოდ აზერბაიჯანმა დაუთმო ტერიტორია მოსადს იმისთვის, რომ განეხორციელებინა თავდასხმები ირანში ბირთულ ფიზიკოსებზე და ამას მოყვა ისლამური ოპოზიციის ამოხება სოფელ ნორდარანში, აზერბაიჯანის ჩრდილოეთით, სადაც აზერბაიჯანს მოუწია ტანკებით შესვლა მერე და იქ სიტუაციის განმოხტვა, იმდაგვარად, რომ დღემდე განსაკუთრებულ კონტროლს ექვემდებარება ეს რეგიონი, ხო? ანუ ამ შემთხვევაში როგორც ასეთი ჩვენ ვართ იქვე, არ ვართ შორს. ჩვენ ვართ გავლენები ქვემო ქართლში, თბილისშიც, მათ შორის ნახეთ შიიტური მეჩეთები. სად ნახავთ, ანუ ვინ არის ჩვენი შიიტების უმაღლესი შეიხი თუ მუფტი თუ იმამი? არა, იმამი არ ყავთ, მაგრამ აი ვიცით ვინ არის მათი ნავარი.
მაგრამ რამდენგან არის აიათოლას სურათი სამაგიეროდ? ბატონო გიორგის სტატისტიკაც არ აგვაქვს. ჩვენთვის კავკასიური სახლისთვის არ არის უცხო რელიგიებთან მუშაობა, ხო ეს ჩვენი პროფილია, ჩვენს დნმ-ში ეს, მაგრამ აი სტატისტიკაც არ არსებობს დაზუსტებული, რამდენი შიიტია საქართველოში და რამდენი მუსლიმი, ხო? რამდენი სუნიტი? რამდენი სუნიტი, ხო, უკაცრავად, ხო? ანუ აი ეს დაყოფაც კი არ არის, ასე ვთქვათ, ინსტიტუციონალიზებული. თუნდაც ელემენტარულ დონეზე, ხო? არა და ჩვენთან სამაგიეროდ რელიგიის საქმეთა სააგენტოს წარმომადგენლებმა შეიძლება თქვან ესეთი აბსურდი, რომ აი თბილისის ჯუმა მეჩეთში რაგი შიიტები და სუნიტები მშვიდობიანად დადიან, ეს ორი მიმართულება გაერთიანეს ისლამში. გაერთიანესო ამასაც. ხო, დიდი სქიზმა აღმოფხვრეს, როგორც ასეთი მე ამაზე ერთი მუსლიმი ხუმრობდა, რომ ჯერ კათოლიკებს და მართლმადიდებლებს შორის ყვარც დიდითო, რომ სქიზმა აღმოგებხვრათო, როგორც ასეთიო, ხო და ნუ ჩემი კვლევების დროს, როცა საუბრობდი ზოგადად ამ სააგენტოს ეფექტურობაზე, ერთადერთი კარგი რაც მაგათგან მახსოვს, კალენდარიაო, აი ესეთი პასუხიც მიმიღია არაერთხელ, ხო და არა და როგორც საჭიროა სახელმწიფო სტრუქტურის არსებობა ამ სფეროში, რომელიც კოორდინაციას გაუწევს. მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ სწორედ ამ ფორმით ეს სააგენტო არის ის, რაც აქცევს ჩვენს ისლამურ თემს, ეკატერინე მეორისეული მოწყობის ორგანიზმად. სწორედ ამიტომ არის, რომ არ არის გამოკვეთილი ლიდერები, არ არიან ავტორიტეტულები, სახელმწიფოს მიერ ხელდაცმული ლიდერები, როგორც ასეთი, იმიტომ რომ იგივე პანკიში რო წაბრძანდეთ, ხო იქ ნახავთ, რომ არც ერთი ადგილობრივი იმამი ესე არ არის სახელმწიფოს მიერ ხელდასხმული და არ არის ხელდასხმული იქიდან და სხვა სოფლებშიც ნახავთ ისე, რომ იქ სახელმწიფოს მიერ დასმული ხალხი არ არის, არ ჭირდებათ ჯერ ერთი, როგორც არ შეიძლება, რომ პატრიარქი დაუსვა სახელმწიფო ეკლესიას, ისე არ შეიძლება მაგალითად, რომ დაუსვან ეს ხალხი. ეს ხალხი იქ გამოდიოდეს იქაური წიაღიდან და პირველი ეს არის განათლება, მეორე ეს არის სახელმწიფოს მხარდაჭერა, მესამე ეს არის რა თქმა უნდა, ხა არავინ არ თქვას ის, რომ კი ისლამზე ვსაუბრობთ, რომ ის არ შეიძლება ესე მივაბათ პოლიტიკას, მაგრამ მიბმულია უკვე ირანში განსაკუთრებით, იმიტომ რომ იქ არის პირდაპირ თეოკრატია. ხო და აი თქვენ რას გძნობთ და რა აი თქვენი კვლევების შედეგად, ასე ვთქვათ, რა მოვიდა ზედაპირზე? ნუ პირველი ზედაპირზე ისე მოვიდა, რომ ქვემო ქართლში და თბილისში იმაზე მეტი აქვს, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. უბრალოდ ამას არ ააქტიურებს, არ იყენებს, იმიტომ რომ დღეს საქართველო არ დგას ისე ირანულ პოლიტიკურ დღისწესრიგში, მაგრამ თავისთავად ცხადია, რომ იქ არიან ჯგუფები, რომლებისთვისაც აიათოლა ალი ხამენეი ეს არის უმაღლესი სულიერი ლიდერი და ეს არის იმავდროულად ირანის ნომერ პირველი პირი, ხო? ანუ აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ აი აზერბაიჯანმა შეძლო, ხო, მაგალითად შეექმნა თავისთვის ცალკეული შიიტური პატარა კუნძული და ყავს აზერბაიჯანს თავისი შეიხი უმაღლესი ალახშუქურ ფაშაზადე იყო ბოლოს, როგორც მახსოვს, შესაბამისად აი, მაგრამ მისი ავტორიტეტიც კი აზერბაიჯანში გაცილებით მცირეა, ვიდრე მორწმუნეებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, იმასაც ვიდრე აიათოლა. ისაა სახელმწიფო რელიგიის მინისტრი ფაქტობრივად. ის არის სახელმწიფო რელიგიის მეთაურიც არის, რომის პაპი ოღონდ ირანში, აი დაახლოებით ესე რომ წარმოიდგინოთ, რა შეიძლება ცოტა ცუდი შედარება, მაგრამ რომის პაპი სახელმწიფოს მართავს, უბრალოდ განსხვავება მასშტაბებში მე. ესეც არის აი რაღაცა განხორციელება ერთხეულში თავმოყრილი სასულიერო და საერო ძალაუფლება და კი მას ყავს ბევრი მიმდევარი კავკასიაშიც, მას ყავს ბევრი მიმდევარი ახლო აღმოსავლეთშიც. ის არის თავისი აიათოლებთან ერთად, მათ შორის ვაჟორს საქართველოს კურირებენ კონკრეტული აიათოლები, ერახს კურირებენ კონკრეტული აიათოლები. იქ არის 42 აიათოლა ისლამური რევოლუციის საბჭოში და მათ თავისი საკურატურო ზონებიცაუთ გარდა თავისი სახელმწიფო პოლიტიკის მიმართულებებისა. შესაბამისად ამ კუთხით ჩვენ როცა უყურებთ, ესე მარტივი არ არის, ანუ ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი თავი და ჩვენი საზოგადოება, რატი უსაფრთხოებაზე ვსაუბრობთ, უცხოური გავლენებისგან, როგორც მაგალითად მე ვამბობ, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია საჭიროებს რუსული ინტერვენციისგან დაცვას და რუსული ეკლესიის გავლენისგან დაცვას, ისევე საჭიროებს ქართული მუსლიმი თემი ირანული თემისგან დაცვას, ირანული პოლიტიკისგან დაცვას, ისევე საჭიროებს ახლო აღმოსავლეთის მძიმე გავლენისგან დაცვას ქართული სუნიტური თემი, როგორც ასეთი, გამომდინარე იქიდან, რომ არც ერთი, ასე ვთქვათ, ღირებულების იმპორტიორი საქართველოში ამას არ აკეთებს უშუალოდ ალტრუისტული მოსაზრებებით და ამის უკან ყოველთვის არის პოლიტიკური დღისწესრიგი. აქედან გამომდინარე, რა ვიცი, საკმაოდ მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ირანის საკითხი, ხო? იმიტომ რომ შიიტურ ისლამსაც ცოტა ნაკლებად ისნობენ ვიდრე სუნიტურ. სუნიტური უფრო ხდება დღისწესრიგში, რადგანაც ეხა ქაიდეზეა საუბარი. უფრო მეტნიც არიან, მაგრამ მეტნიც არიან. შიიტური ისლამი გაცილებით ვერტიკალურია, არ არის ესეთი ჰორიზონტალური. შესაბამისად, იქ უფრო ადვილი ესეთი ინსტიტუციონალური გარკვეული ძალის ცენტრი. ზემოდან ქვემოთ მოძრაობს ეს ძალაუფლების ცენტრი. აი ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ირანი ნამდვილად არ არის სახელმწიფო, რომელსაც ესე უბრალოდ მარტივად უნდა შევხედოთ, იმიტომ რომ ჩვენ უკვე გვაქვს იგივე ქვემო ქართლის რეგიონში, იგივე თბილისის გარეთ, ფონი ჭალაზგულის, ხო, ამ შემთხვევაში შორს არ წავიდეთ, ხო?
გვაქვს გარკვეული გავლენის ცენტრები იქ შექმნილი. არის ესენი და მას ჭირდება საკმაოდ სერიოზული, საკმაოდ აქტიური შესწავლა და რა თქმა უნდა ჭირდება ამას არა რეპრესია, აი მეორე პრობლემა, კიდე რა აღრმავებს პრობლემას. უსაფრთხოების გამოწევა იზრდება იქვე, სადაც სახელმწიფო იწყებს მოქმედებას ნაჯახით. ეს არ შეიძლება რა ბუნებაში, იმიტომ რომ სანამ ეს ხალხი არაფერს არ აღშავებს და კანონის ჩარჩოებშია, გვაქვს შანსი რომ მოხდეს მავნე პროცესების პრევენცია. რეპრესიული აპარატი უნდა ჩაერიოს მხოლოდ მაშინ, როცა ხდება უკვე კანონთან პირდაპირ შეჯახება და წინააღმდეგობა, ხო? მაგრამ ჩვენთან რა ხდება? ყველა უმცირესობას არ აქვს მნიშვნელობა რელიგიურია, ის ეთნიკურია თუ სხვა, როგორც კი რაიმე მოთხოვნა ან სურვილი უჩნდება. ვუყურებთ ეგრევე რაღაცა ესეთი შიშის თვალებით, ეჭვის თვალით, გასაგებია რომ ჩვენ ორი სეპარატისტული მოძრაობა მოვინელეთ თუ გამოვიარეთ, ერთი ირედენტისტული და ერთი სეპარატისტული, უფრო სწორედ ცხინვალი არ ყოფილა სეპარატისტული, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ყველა უმცირესობა ცუდი უნდა. და ამას მოყვება მერე ის, რომ პრაქტიკულად ამ ხალხს მათივე კუთვნილს არ ვაძლევთ, ხო? აი ელემენტარულად ეკლესიების გარშემო დავა კათოლიკე, სომეხ და მართლმადიდებელ ქრისტიანებს შორის, ხო? დავარნებოთ თავი ამას, რამდენი წელია მუსლიმები ხვეწებენ ერთი მეჩეთის აშენებას. აბა, ანუ რა გახდა? საქართველოს სახელმწიფო თუ ვერ უზრუნველყოფს, რომ ქართველმა მუსლიმმა აიშენოს მეჩეთი, მაშინ მას დაეხმარება აუცილებლად სხვა, იმიტომ რომ ჩვენ ვაჩენთ ვაკუუმს, ეს უნდა ვიცოდეთ. და სხვა ამას არ გააკეთებს უფასოდ. ანუ იგივე გავიხსენოთ, როგორც კი საქართველოს და აზერბაიჯანს შორის დაიძაბება რაღაცების გამო ურთიერთობა. ახლა იდეალური ურთიერთობა ვერ ეკნებათ მეზობლებს. დავით გარეჯი. გინდა გარეჯი, გინდა ნავთობის გაყიდვა, არ აქვს მნიშვნელობა. გინდა მუხთარლის თემა იყოს, რაც არ უნდა იყოს. ეგრევე გამოჩდება რომელიღაცა ბოდიში გამოთქმაზე და იდიოტი, რომელიც აუცილებლად იტყვის, რომ ნუ გავიწყდებათ რომ აქ ამდენი აზერბაიჯანელიც უკაცრავად, ეს აქ რომ ამდენი აზერბაიჯანელი ცხოვრობს. სამწუხაროდ ეგ იდიოტები პარლამენტარები და სახელმწიფო მოღვაწეები არიან, მოღვაწეები ჭყალებში. ყოფილის და ახლანდელის და ნუ გავიწყდება რომ ესენი ჩვენი მოქალაქეები არის, ჩვენ მოქალაქეებით არ ვაჭრობთ. თუ სახელმწიფო ხარ, არ უნდა ივაჭროთ. და თუ ესე დადეს ასტორიის პინაზე სავაჭროთ, მაშინ მერე ნუ ღარ გიქვირს რომ ჩადიხარ იმ რეგიონში და ვერ მივხვდი მათ თავი აზერბაიჯანელი გონიათ თუ ქართველი, რო გეტყვიან. რა თქმა უნდა, ვერც მიხვდები, იმიტომ რომ თუ ამაგად თან ამას თუ დაუმატეთ ინტეგრაციის პოლიტიკასთან დაკავშირებულ დიდ ჩავარდნებს, რომლებიც ჩვენ. ანუ პირველი ჩავარდნა ეს არის, რომ ამათ არ უყურებ როგორც შენ ნაწილს, ანუ შეგილია აზერბაიჯანის სახელმწიფოს ევაჭრო აქ არსებული აზერბაიჯანული. შეიძლება უყურებდე, ზოგი უყურებს, როგორც საკუთარ მოქალაქეს, მაგრამ არაფერს არაკეთებს იმისთვის, რომ ვთქვათ, ენა ასწავლოს, ადგილობრივ დღის წესრიგში ჩართოს, თანამდებობა იცოს და ასე შემდეგ, ხო? ლამის ალბათ დამოუკიდებლობის მოპოვებიდან 30 წლის თავზე პირველად ახალქალაქში სომხურ სკოლაში ქართულად მესაუბრენ მოსწავლეები, ძალიან გამიხარდა ეს, მაგრამ ეს არის მხოლოდ პირველი ნაბიჯები და ჩვენ მხოლოდ ჩერჩეული რაღაც განსაკუთრებული ნაწილი. კი, რა თქმა უნდა, ესეც ესე არის რა ბუნებრივია და აი აქ არის მთავარი პრობლემა სწორედ ის, რომ სახელმწიფო აი აქ ვარდება, ანუ პრობლემა იმაში, რომ რელიგია ქმნის საფრთხეს. პრობლემა იმაში, რომ საქმეს ქმნის რელიგიის უკანდგომი ჯგუფი, ან სახელმწიფო და მეორე სახელმწიფო, ან არაფერს აკეთებს საფრთხის პრევენციისთვის, ან რეპრესიის გზას. ან რაღაცა ირჩევს უაზრო რეპრესიის გზას თან, იმიტომ რომ ეს რეპრესიები ხშირ შემთხვევაში არის რომ საჩვენებელი ძალის დემონსტრირება და ნებისმიერი დაწოლა წარმოშობს ამომგდებ ძალას, არ უნდა დაგვამოწმეს რა და ნიუტონის მესამე კანონი, ქმედება უკუქმედების ტოლი. ზუსტად და შესაბამისად, რაც უფრო დიდია ესეთი დაწოლა, მით მეტია ამომგდები ძალა და სწორედ როცა საუბრობდი სოციალური იდენტობის კრიზისზე, ამგვარი რეპრესია ამ კრიზისს კიდევ უფრო მეტად აღრმავებს. და შესაბამისად, აქ საჭირო არა რეპრესია, არამედ კოოპერაცია, ხო? იმიტომ რომ არის რაღაც ესეთი თანაცხოვრების რამოდენიმე მაგალითი, რომ განიხილავენ, მაგალითად ასიმილაცია, რომელიც არ არის ჩვენთვის სასურველი, იმიტომ რომ არ უნდა დავაკარგინოთ არავის თავის კულტურული იდენტობა. მეორე ეს არის ინტეგრაცია, როგორც ასეთი და კი, კარგი იქნება და მარგინალიზაცია. ჩვენ ვცდილობთ ასიმილაციას და რომ არ გამოგვდის, მივდივართ მარგინალიზაციისკენ. ეს იწვევს გაუცხოვრებას. და ქვეყანას ექნება ამდენი საფრთხე აი ამ პოლიტიკის შედეგად. ზუსტად, აი ეს არის. რა ვიცი, აი ძალიან მოკლედ შეიძლება და ესე ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი ჩვენთან სტუმრობისთვის და ამ თავარი აქცენტების დასმისთვის. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი მსმენელები როდესაც დაიწყებენ ისლამის პოლიტიკურ გამოვლინებებზე მსჯელობას, როდესაც დაიწყებენ ისლამზე საუბარს უსაფრთხოების კონტექსტში, დააკვირდებიან იმ ფაქტორებს, რომლებიც თქვენ გამოყავით. რა უწყობს ხელს
რადიკალიზაციას. თეოლოგიური ფაქტორი, რომელიც თქვათ ასე ამახინჯებს მოძღვრებას, ასეთ მავნებლურ ინტერპრეტაციას აძლევს მოძღვრებას, რომელშიც უამრავი მარგალიტია, ხო, დამალური. ხელს უწყობს ამ რადიკალიზაციას ის საშინელი სოციალ-ეკონომიკური ფონი, დეპრივაცია, ხელმოცარულობა ადამიანების სოციალ-ეკონომიკური თვალსაზრისით, რომელიც ჩვენს ქვეყანაშიც და მთელ მსოფლიოშიც ესე მიმოფანტულია. დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ თქვენ აქცენტი დასვით საინფორმაციო რადიკალიზატორის როლზე ჩვენს ქვეყანაშიც და მთელ მსოფლიოშიც, იმიტომ რომ საინფორმაციო საზოგადოებაში ცხოვრობ, დიგიტალიზაციის ეპოქაში ცხოვრობ, ხო, დიგიტალური რევოლუციის ეპოქაში ცხოვრობ და მედიის როლი და ჩვენი თითოეული ჩვენგანის, როგორც მედიის მოთამაშის როლი ყოველწამს იზრდება და შეიძლება ეს საინფორმაციო ფაქტორი გახდეს ხოლმე უამრავი საშინელი პროცესის წარმოქმნის წინაპირობა. ასევე მნიშვნელოვანი იყო, რაზეც ბატონმა გიორგი მისაუბრა, თვითონ სახელმწიფოს როლი, რა პოლიტიკას ატარებს სახელმწიფოს, იყურება ის ნაჯახზე, იყურება არის ის ჩუმად და ელოდება მოვლენების განვითარებას, თუ არის იგი აქტიური მონაწილე პოლიტიკური პროცესებისა, რათა შექმნა შესაბამისი სოციალური ინსტიტუტები, კეთილდღეობის ინსტიტუტები, განათლების ინსტიტუტები იმისთვის, რომ სხვადასხვა ჯგუფებს, ამ ქვეყანაში ცხოვრებ სხვადასხვა რელიგიურ და ეთნიკურ ერთობებს ჰქონდეთ შეგრძნება იმისა, რომ შინარიან, სახლში არიან, ხო? ამას თუ აკეთებს სახელმწიფო, ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორია, ხო? და ძალიან დიდი მადლობა ასევე იმისთვისაც, რომ თქვენ აქცენტი დასვით, ასე ვთქვათ, აი ამ გლობალურ აქტორებზე, მათ მნიშვნელობაზე. ბუნებრივია, რომ შეიძლება ქვეყანა, რომელიმე იყოს ჩვენი უახლოესი მეგობარი, მაგალითად ირანი, მე ნამდვილად მიმაჩნია საქართველოს ძალიან ძვირფას პარტნიორად და მეგობრად, რომელიც ასე ვთქვათ არაფუჭებს ბევრ რამეს საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ ამისი დიდი შესაძლებლობა აქვს, მაგრამ არ უნდა დაგვამიწყდეს, რომ ყველა აი ამ ჩვენს მეგობარ ქვეყანას თავის ინტერესები აქვს. ამ ინტერესებს ზედამხედველობა ჭირდება, გაკონტროლება ჭირდება, კალაპოტში მოქცევა ჭირდება, თუ ჩვენ სახელმწიფოსთან გვაქვს საქმე და თუ ჩვენ საუბრობთ, ასე ვთქვათ, აპარატზე, სივრცეზე, სტრუქტურაზე, რომელიც ემსახურება ხომ მშვიდობის და წესრიგის უზრუნველყოფას ამ სივრცეში. და თუ გვაქვს საუბარი რაღაც არშემდგარ მექანიზმზე და ხუხულაზე, იქ ბუნებრივია ვერცერთი სხვა ინტერესი ვერ იქნება დაცული. ასე რომ, მეგობრებო, აი ვიხემძღვანელოთ ბატონ გიორგის იმ მთავარი თეზისით, რომ არაფერი თავისთავად რადიკალური და ფუნდამენტალისტური არ არის. ყველაფერს ჭირდება ნიადაგის შექმნა და თავარი ამოცანა კავკასიური სახლისაც და ალბათ მთელი სახელმწიფოსთვისაც არის ის, რომ რელიგიებს კი არ ებრძოლოს, ცალკეულ რელიგიებს კი არ მიანიჭოს იარლიყი, რომ აი ის მაინც და მაინც მავნებლურია. კავკასიური სახლის და მთელი საზოგადოების მიზანიც ის კი არ უნდა იყოს, რომ თქვათ, აი ამ ადამიანების გარიყოს და მარგინალიზაციას შეუწყოს ხელი, ხო? თავარი მიზანია, რომ აი ეს ნიადაგი არ შეიქმნას რადიკალიზაციისთვის და თუ ნიადაგი შეიქმნა, ეს რადიკალიზაცია წარმოიქმნება ქრისტიანობის ნიადაგზეც, იმისი პოლიტიკური იდეოლოგიის ნიადაგზეც, რელიგიის ნიადაგზეც და რა ვიცი, სოციალური მიკუთვნებულობის წინაპირობად შეიძლება დიდი დაპირისპირების და ომის ფაქტორი გახდეს. რადიკალიზაციის ნიადაგი ახსენეთ და აი ბუდიზმი ხო ითვლება, რომ ყველაზე ესეთი რელიგია და ჩიტების ჭიკჭიკი და მედიტაცია და რაღაც ბუდისტი ექსტრემისტები, ჩვეულებრივად, ან იქაც კი შეიძლება ბუდიზმში შეიძლება ეს მოხდეს. რა თქმა უნდა. ასე რომ მე მგონია, რომ ბევრი საფიქრალი მოგცა ბატონმა გიორგიმ და ჩვენს ჯგუფში ჩვენი მსმენელები მოუსმენენ ამ ლექციას და თუ კითხვები გაუჩნდებათ, იმედი არ დაგვზარდებით და უპასუხებ ამ შეკითხვებს. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მადლობა თქვენი შესაძლებლობისთვის.